27 სექტემბერი დილა მშვიდობის საყველას საქმიან დილას TV-ზე ვიწყებთ ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი BMG იქოქება თქვენთვის საიმისოთ რომ წარმოგიდგინოთ უახლოეს 3 საათის განმავლობაში ახალი ამბები ბიზნესზე და ეკონომიკაზე. მაშასე ეკონომიკის მინისტრმა პრემიერ-მინისტრის საჯარო დავალება შეასრულა. ნათია თურნავამ მთავრობის ხდომის დასრულებისთანავე ტყიბულში ჩავიდა და საღამოს დადასტურებული მონაცემებით ტყიბულში მეშახტეების პროტესტი შეწყდა და ადგილზე საქნახშირში უკვე ახალი ინვესტორი კომპანია შედის, რომელიც გიორგი კაპანაძის ბიზნეს ჯგუფს წარმოადგენს. საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი, ანუ კომპანია საქნახშირი, რომელიც მას ეკუთვნოდა, აქტივებს ახალ ინვესტორს Steel International Trade Company-ს გადასცემს. GIG-ში ამბობენ, რომ ახალი ინვესტორი ნოემბრის თვეში გეგმავს წიაღისეულის მოპოვების დაწყებას. ამასთანავე კომპანია მომდევნო 1 თვის განმავლობაში ობიექტის სტრატეგიული განვითარების გეგმას წარადგენს. ამაზე ოდნავ დაწვრილებით უკვე ანა ლაპიაშვილის ედიტორიალში. მანამდე კი ვანო მაჭავარიანის პასუხი მამუკა ხაზარაძეს, თუმცა მან გადაწყვიტა ფინანსთა სამინისტრომ, რომ მეოთხე კატეგორიის საწარმოებს, ანუ მათ ვისი ბრუნვაც 2 მილიონამდეა, აქტივი 1 მილიონამდე და მაქსიმუმ 10 თანამშრომელი ყავთ, ანგარიშგების წარდგენა მხოლოდ 2021 წელს მოუწევთ. ფინანსთა მინისტრი მამუკა ხაზარაძეს ასევე პასუხობს იმასთან დაკავშირებით, რომ ვალების განულების პროგრამის ჩართვაზე კომპანიების რეკეტი მაჭავარიანის კაბინეტში ხდებოდაო და ამას ყველაფერს სიცრუეს უწოდებს. მისი თქმით, ვინც ვალების ჩამოწერის პროგრამაში მიიღო მონაწილეობა, იხეირა სარფიანათაც, რადგან უიმედო ვალები იყო და მათი ამოღება ვერ ხდებოდა. მაჭავარიანი აკონკრეტებს, რომ ყველას კომპენსირება მოხდა ერთი და იგივე განაკვეთით. ბათუმის სარფის ახალი გზის პროექტირებას აზიის განვითარების ბანკი დააფინანსებს. ეს EBRD რო არ ყავდეს, აგვეშველებოდა. გიორგი კაკაურიძე ადასტურებს, რომ ბათუმის შემოვლითი გზის მშენებლობისთვის გამოყოფილი 108 მილიონი ევროდან თანხის ნაწილი 5 მილიონ ევრომდე ეკონომია მოხდა. სწორედ ეს თანხა მოხმარდება უკვე ახალი მონაკვეთისთვის შესაბამისი ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთების და პროექტირების დოკუმენტაციის შედგენას. ვანრიკ აგროს მიმართ გაკოტრების საქმის წარმოება დაიწყო და გაკოტრების მმართველად ინიშნება ალექსანდრე საკანდელიძე. კომპანიას 13 მილიონამდე აქვს დავალიანება, აქტივები კი 7 მილიონ 100.000-ად არის შეფასებული. ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო თხევადი გაზის გასამართ სადგურებს ტექნიკური უსაფრთხოების აღდგენა დაავალა. ბოლო 1 თვის განმავლობაში სააგენტომ თხევადი გაზის გასამართ 22 სადგურს ჩაუტარა ტექნიკური ინსპექტირება და ყველა მათგანზე ტექნიკურ უსაფრთხოების ნორმებთან შეუსაბამობები გამოვლინდა. შედეგად სადგურები დაჯარიმდნენ, ობიექტების მფლობელებს კი გამოსწორებაზე, შეუსაბამობაზე ვადები და მითითებები მიეცათ. ამასობაში ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტმა რუსეთს საქართველოს მოქალაქეებისათვის 10 მილიონი ევროს კომპენსაციის სწრაფად და უპირობოდ გადახდა დაავალა. იუსტიციის მინისტრის განცხადებით, საკითხის განხილვა 25 სექტემბერს გაიმართა და რუსეთის წინააღმდეგობის მიუხედავად მინისტრთა კომიტეტმა ქართული მხარის არგუმენტები სრულად გაიზიარა. საკითხის კიდევ ერთხელ განხილვა ჩაინიშნა წლის ბოლომდე მინისტრთა კომიტეტის მომდევნო სხდომაზეც. TBC Bank Group-ის ბორჩი ცვლილებებია. არნე ბერგნერი, დამოუკიდებელი არააღმასრულებელი დირექტორი, ანაცვლებს ნიკოლო ზენუფიძეს რისკების ეთიკის და შესაბამისობის კომიტეტის თავმჯდომარედ და აუდიტის კომიტეტის წევრად. სირაკ კემულარია დამოუკიდებელი არააღმასრულებელი დირექტორი, კორპორაციული მმართველობისა და ნომინაციის თავმჯდომარედ. ასევე ერიკ რაჯენდრა, დამოუკიდებელი არააღმასრულებელი დირექტორი დაინიშნა ანაზღაურების კომიტეტისა და კორპორატიული მმართველობისა და ნომინაციის კომიტეტების წევრად PLC-ში, TBC PLC-ში. ჯერჯერობით მისი დანიშვნა სებს არ დაუდასტურებია სამეთვალყურეო საბჭოს წევრობაზე. ის იგივე პოზიციას დაიკავებს ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს კომიტეტებშიც. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ახალი ხელმძღვანელი ბულგარელი კრისტალინა გეორგიევა მუშაობას მიმდინარე წლის 1 ოქტომბრიდან შეუდგება. ამაზე ბევრი ვისაუბრეთ და დანარჩენიც ალბათ შემდეგ კვირაში. როიტერსის კი
ესეთ ინფორმაციას გვაქვს, რომ საუდის არაბეთის უმსხვილესი კომპანია, ნავთობ კომპანია საუდი არამკო იმისთვის, რომ თავისი საექსპორტო ვალდებულებები შეასრულოს, ნავთობს მეზობელი ქვეყნებისგან ყიდულობს. დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით ანა ლაპიაშვილთან ერთად. წარმოგიდგენ საქმიან დილას, მე გიორგი ისაკაძე ვარ. დღესაც საკმაოდ დახუნძლულია ამბებით პარასკევი დღე და ვიდრე გადაცემის ბოლოსკენ უკვე ელენე კვანჭილაშვილი შემოგვიერთდება თავისი ანალიტიკით, სადაც აუცილებლად ვისაუბრებთ ლარზეც, EBRD-ზეც, ანაკლიაზეც, ვის აკლია, ან ვის არა, კიდევ ბევრ ესეთ რაღაცებზე. მანამდე ხო შეგიძლია რაღაცები დაანონსო. ინფორმაციაზე, რა თქმა უნდა, ჩვენი ერთ-ერთი მთავარი და ძირითადი თემა იქნება გუშინ ტყიბულში განვითარებული მოვლენები. ამაზე დეტალურად ვისაუბრებთ და გავყვებით იმ დღის წესრიგს, რომელიც გუშინ მთავრობის სხდომის დაწყებიდან ზუსტად დილის 10 საათიდან პრემიერის დავალების გაცემის შემდეგ გაიწერა. მათ შორის ამაში მთავარი ფიგურანტი, რა თქმა უნდა, ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა იყო, რომელმაც პრემიერის დავალების გაცნობა ჟურნალისტებთან თავად გადაწყვიტა და კომენტარი პრინციპში თბილისში მეტი აღარ გაუკეთებია, თუმცა მოგვიანებით ტყიბულში მან არაერთი შეხვედრა გამართა ყველა მხარესთან, მათ შორის იყვნენ მეშახტეები და თავად საქნახშირის წარმომადგენლები. დღის ბოლოს კი საღამოს 7 საათისათვის ვიცოდით კონკრეტული შედეგი, რაც არც ის ერთული საპროგნოზო იყო. საღამოს უკვე ტყიბულის თეატრის სცენაზე გაჟღერებული ინფორმაცია სწორედ ასეთ შინაარსამდე მიდიოდა, როგორც ის დილით დავაანონსეთ პრინციპში, რომ ინვესტორი ნაპოვნია, საქნახშირს ახალი კომპანია ჩაანაცვლებს, ეს ახალი კომპანია მათ შორის არის ქართული კომპანია და მისი ინვესტორები უკრაინიდან იქნებიან. ამ კომპანიის ვალდებულებებს შორის კი შევა მომდევნო 1 თვის განმავლობაში ერთწლიანი სტრატეგიის მომზადება და დაახლოებით 1 თვეში სამუშაოების განახლება. დღეს ასევე ამბავი არის ის, რომ 40 მილიონი დოლარი დაანონსა საქართველოს ეროვნულმა ბანკმა იმ არსებული ვითარებიდან გამომდინარე, რაც ლარის ირგვლივ შეიქმნა, მისი გაყიდვა დაანონსა, ეს უკვე მოხდება დღის ბოლოსკენ და ვნახოთ ეს განაცხადი, როგორ აისახება, ასე ვთქვათ, მთლიანად არსებულ ვითარებაზე და სიტუაციაზე, როგორ მოხდება რეალურად ამ ყველაფრის გავლენა იმ ვითარებაზე, რომელსაც ეკონომისტები, მათ შორის აქ ამ სტუდიაში მსხდომები არა აქვს მნიშვნელობა ისინი საჯარო სექტორის ღია მხარდაჭერები არიან თუ უბრალოდ ეკონომისტები, ყველანი მიუთითებენ, რომ არ არსებობს ფუნდამენტური ფაქტორი, რომელიც ლარს ამ შემთხვევაში ესე გააუფასურებდა. მე დღეს ამ შემთხვევაში არ დავკავდებით ჩემს ედიტორიალში ლარის გაუფასურებასთან დაკავშირებით, რომელზეც არაერთხელ მისაუბრია ეკონომიკური ლიკბეზით, შემიძლია მხოლოდ ერთი გითხრათ, რომ მე ვერ ვხედავ ვერც ერთ ფუნდამენტურ ფაქტორს, რომელიც ლარს პირიქით გაამყარებდა. ეს არის ჩემი შესავალი იმასთან დაკავშირებით, რაზეც დეტალურად ვისაუბრებ ორშაბათს გამომდინარე იმ წიაღსვლებიდან, ამ შემთხვევაში, რასაც დღეს ექნება ადგილი ბანკთა შორის ვაჭრობისას, ამ გაყიდვისას, დოლარის მასისა 40 მილიონის და ბოლო პერიოდის საკმაოდ გამკაცრებული პოლიტიკა, რაც მომდინარეობს ეროვნული ბანკისას, რასაც თავის მხრივ ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში უძღოდა საქართველოს მთავრობის და ეროვნული ბანკის სხვადასხვა გადაწყვეტილებები რეგულაციებთან დაკავშირებით და ასევე საქართველოს მთავრობის ბევრი გადაწყვეტილება რამაც რეალურად შეზღუდა და შეაფერხა ისედაც მაჩანჩალა ტემპში ჩვენი ეკონომიკური ზრდა. სხვა ამბით დავიწყებ, არ ვიცი BMG მოგიყვათ თუ არა უკვე ზურაბ პოლოლიკაშვილის მორიგი ნაყოჩაღარის შესახებ. 2020 წლის ივნისში საქართველოს ტურიზმის სფეროში ყველაზე მნიშვნელოვან ღონისძიებას გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის აღმასრულებელი საბჭოს ხდომას უმასპინძლებს. აღმასრულებელი საბჭოს ხდომა 2020 წელს ესპანეთში უნდა გამართულიყო, თუმცა გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალური მდივნის ზურაბ პოლოლიკაშვილის დაჟინებული მშუამდგომლობით დარწმუნებული ვარ. მნიშვნელოვან ღონისძიებას პირველად საქართველოს უმასპინძლებს და გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის აღმასრულებელი საბჭოს ხდომა საქართველოში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის 40-მდე მინისტრი და 300-ზე მეტი დელეგატი დაესწრება. აღმასრულებელი საბჭოს ფარგლებში საქართველოს საერთაშორისო კორპორაციების, კომპანიების ხელმძღვანელი ინვესტორებიც ეწევიან. აღმასრულებელი საბჭო 35 წევრი სახელმწიფოსგან შედგება. მომენატრა ესეთი ფორუმები საქართველოში და იგი გლობალური დღის წესრიგით გათვალისწინებული
მოგზაურობისა და ტურიზმის ინდუსტრიის პოლიტიკის ძირითად საკითხებს განიხილავს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელიც საქართველოში 2020 წელს გაიმართება. საქართველოს აღმასრულებელი საბჭოს წევრი 40-მდე მინისტრი ესტუმრება. კარგი იქნება თუ ჩვენ სხვა ქვეყნის მინისტრებსაც დავპატიჟებთ, რომლებიც არ არიან საბჭოს წევრები. მას შემდეგ რაც ამ ორგანიზაციაში მუშაობა დავიწყე, ყოველთვის იყო ჩემთვის ოცნება, რომელიც ღონისძიება საქართველოში ჩატარებულიყო. ვფიქრობ, ეს კარგი საშუალებაა საქართველოსთვის, რომ ერთად უმასპინძლოთ მსოფლიო მინისტრებს და ვაჩვენოთ ჩვენი ტურისტული პოტენციალი. დიდი ალბათობით მაგ დროისთვის მე პირადად გაცილებით ადრე წელს ვეველი ამ თემის მოგვარებას, მაგრამ მაგ დროისთვის სრულიად მოხსნილი იქნება ავიაემბარგო, რომელიც სამხრივად დააწესა რუსეთის ფედერაციამ საქართველოსთან მიმართებაში. ამის ყველანაირი წინაპირობა და ინდიკაცია არსებობს, მათ შორის საქართველოს მთავრობის შესაბამისი წინარე მოქმედებების გამო, რამაც აშკარად დაწია ტემპერატურა რუსეთის ფედერაციასთან, თუმცა თბილისური წარმომავლობის რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი მაინც მიიჩნევს, რომ ნახეთ როგორ ღრმა აზროვნად ბრძანა, პრობლემა საზოგადოებამ გაიაზრა და გავრილოვის დღეღამეებსაც ერთგვარად ბატონი ლავროვი პროვოკაციად ნათლავს. მე ამ ფრენებს აღვადგენდი. მგონია, რომ ეს იქნება სწორი ნაბიჯი მას შემდეგ, რაც საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობამ გაიაზრა იმ პროვოკაციული ხრიკის კონტრპროდუქტიულობა, რომელიც საქართველოს პარლამენტში მოხდა. დარბაზში მართლმადიდებლური საპარლამენტაშორისო ასამბლეის ხდომის მიმდინარეობის დროს ოპოზიციურმა პარტიებმა მაშინ უხეშად ჩაშალეს ეს ღონისძიება და შემდეგ რუსეთს დააბრალეს ისეთი ნაბიჯების გადადგმა, რამაც თითქოს რუსოფობიური კამპანია გააჩაღა. მაგრამ იქ არაფერი მომხდარა შეთანხმებული პროცედურის გარდა, რომელიც მძვინვარე ხალხის ჯგუფმა შეაჩერა. მათ წინასწარ მომზადებული პლაკატები ჰქონდათ. ისინი ამას გააზრებულად აკეთებდნენ. რუსოფობიური ისტერიის მიზეზები დარბაზში რუსული დელეგაციის გამოჩენა ნამდვილად არ ყოფილა. მე ყოველთვის მხარს უჭერდი საქართველოსთან მეგობრობას. ეს განცხადება უძღოდა ლავროვის შეხვედრას თავის ქართველ კოლეგასთან, რომელიც გუშინ გაიმართა. ეს იყო პირველი შეხვედრა საგარეო საქმეთა მინისტრებისა რუსეთ-საქართველოს ომის შემდგომ და კიდევ ერთი დასტური და ინდიკაცია, რომ გიორგობისთვის ნამდვილად არ გადასდება ავიაემბარგოს მოხსნა. როგორც გითხარით, ამისი ყველანაირი წინაპირობა არსებობს, ამას ადასტურებს როგორც ეს განცხადებები, ასევე შეხვედრები და რაც მთავარია, კასკადი მოქმედებებისა და ღონისძიებისა, რომელიც ივლისის დასაწყისიდან ვიდრე დღემდე, ასე ვთქვათ, არის განხორციელებული, ჩატარებული კონკრეტული გზავნილებიდან გამომდინარე საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის პროფესიონალურ უნარებსა და პროფესიონალიზმის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი შემფასებელი კი საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილია. მას არაერთხელ განუცხადებია ამის შესახებ, კიდევ ბევრი რამ განაცხადა და მოიმოქმედა ბოლო პერიოდში. ჩემთვის მაინც გამოცანად რჩება ესეთი არჩევანის გაკეთების კრიტერიუმები და თვისებები, რომლითაც ირჩევა ზოგადად ქართულ ოცნებაში მათთვის საოცნებო მომავალი თანამდებობის პირები. ძალზედ იშვიათი გამონაკლისის გარდა თითქმის საყოველთაო ჩავარდნასთან გვაქვს საქმე, რომელიც მშობლიურ ოცნებას და სამწუხაროდ სამშობლოსაც ბუმერანგივით უბრუნდება. ამასობაში პრეზიდენტ ზურაბიშვილის გახსენებაზე საქართველოს მთავრობამ პარლამენტს 2019 წლის ბიუჯეტის კორექტირების გეგმა წარუდგინა. დოკუმენტის მიხედვით მთავრობის ხარჯების 221 მილიონი ლარით გაზრდა არის დაგეგმილი. ცვლილება შეეხება საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციისთვის გამოყოფილი ასიგნებების მოცულობასაც. ის ბიუჯეტი თავდაპირველად გათვალისწინებული 2 მილიონ 200,000 ლარით იზრდება და ჯამურად შენ ხარ ჩემი ბატონი უკვე 8 მილიონ 200,000 ლარს მიაღწევს. ბიუჯეტის განმარტებითი აი ამ ცვლილების განმარტებითი ბარათის მიხედვით საქართველოს პრეზიდენტს დამატებითი ხარჯები ვიზიტების და ღონისძიებების დასაფინანსებლად ჭირდება. ცხადია, თანხების უდიდესი ნაწილი მერწმუნეთ მე უკვე არის გახარჯული და ამ ცვლილებების დანიშნულება ასევე არის წლის ბოლომდე დამატებითი გასახარჯი თანხების შედარებით ლეგიტიმურ, ლეგალურ სივრცეში მოქცევა. სხვათა შორის აქტიური იყო ბიზნესთან მიმართებაში ბოლო პერიოდში და ვერ მოვასწარი ამასთან დაკავშირებით საუბარი თბილისის მერი კახა კალაძე, რომელმაც არც თუ უსაფუძვლოდ, მინდა გითხრათ, დასდო ცალკეულ ბიზნესებს
ბრალი საკუთარი ვალდებულებების შეუსრულებლობაში. საინტერესო ფრაზაც ბრძანა თბილისის მერმა. მოიგებენ ტენდერს, იყიდიან ჯიპს და გონიათ რომ მაგარი კომპანია ვართო. სრული სიმართლეა ბატონო კახი, მენტალური შეფასების თვალსაზრისით სიმართლეა. ოღონდ მომიტევეთ და რამდენიმე დეტალი. თუ არ ასრულებენ და ამაში სრულად გეთანხმებით თქვენს დათქმაში, პირველ რიგში ადმინისტრაციის, ანუ მუნიციპალიტეტის ბრალია. მეორე, ყველა კომპანიაზე ვერ და არ გავრცელდება თქვენი საყვედური, რადგან არსებობენ კომპანიები, რომლებიც ვერ ასრულებენ კონტრაქტით გათვალისწინებულ პირობებს, სწორედ სრულიად არაკოორდინირებული სამუშაოთა წარმოების გამო. მესამე, ჯიპებზეც გეთანხმებით, უკვე სამჯერ დაგეთანხმეთ. და ისიც იცით, რომ პირადად თქვენ არ გეხებათ, მაგრამ არც ამის უსაშუალობას უჩივით, მაგრამ მაინც ტრადიციულად ელექტრო თან მცირე გაბარიტიანი ავტოს მოყვარული ბრძანდებით, მიუხედავად შესაძლებლობისა და მდიდარი ავტოპარკისა. მე ესეთი კითხვა მაქვს, რა უყოთ იმ თემას, რომ საქართველოს ხელისუფლების ავტოპარკი რეალურად გახდა შავი. და უმეტესწილად და სხვა ფერი ჯიპების ხელისუფლება ეს შავლაქად დაყვება და გიორგი კვირიკაშვილიდან მოყოლებული ვერ მოხერხდა ამ პრობლემის გადაწყვეტა. ეს პრობლემა ძალიან გავს ბევრ სხვა პრობლემას, რომელიც ასევე ვერ მოგვარდა, თუნდაც იგივე სახელმწიფო დანამატები და ბონუსები. ხო და ვართ ასე დიდი ჯიპებით გარშემორტყმული და ყოველ ჯერზე ხარჯავთ ფულს, რათა რამდენიმე ხნით მოსული სახელმწიფო ჩინოვნიკი დატკბეს, ან უფრო თავბრუ დაეხვას ახალი ავტომობილის ალბათ სალონის სურნელით. ასე რომ კერძო სექტორის მოკითხვის გარდა მე მგონი სჯობს რომ იმ ავტოპარკს გადავხედოთ, რომლის ყოვლის საშუალება შეიძლება კერძო სექტორს ჰქონდეს, გნებავთ შავი ჯიპი ყავდეს და გენდებავთ ჭრელი, მეც შავი ჯიპი მყავს, უბრალოდ მხოლოდ შაბათ-კვირას გადავადგილდები, მაგრამ იმავე გახსენებაზე რით ვერ მოვახერხეთ, რომ რაიმე კრიტერიუმებში მოგვექცია ხარჯის ეს ნაწილი და მე ალბათ განვიცდით, რატომ არის უიმედობა და რატომ არ არის ნდობა ლარის, ანუ შესაბამისად ხელისუფლების და შესაბამისად მისი ეკონომიკური გუნდის მიმართ. ეს თემა ბევრჯერ იყო განსახილველი საკითხი და მათ შორის აუდიტის სამსახურის ანგარიშებშიც არაერთხელ მოხვედრილა და მას აუცილებლად დაუბრუნდებით ისე იმედი არის სიმდიდრის მოყვარული ჩინელი მაღალჩინოსნის ამბავი, რომ უბრალოდ ვერაფრით ავწდებოდი, ჩვენებურებს არასდროს გადაედებათ. ნუ პრინციპში ჩვენი ქვეყნის სიმდიდრის გათვალისწინებით გაჭირდება, მაგრამ თუნდაც მასშტაბის შეფასებით იყოს, ვერაფრით თავარიდე თავი ამ ამბის თქვენთვის გაზიარებას. მოგეთ ჩინელი ქალაქ გონჯოუს 57 წლის ყოფილი მერის ჩანცის სახლის ჩხრეკისას, როგორც ადგილობრივი გამოცემა წერს, გავრცელებული ინფორმაციით, ანტიკორუფციული ორგანოს თანამშრომლებმა სახლის სარდაფში დაახლოებით 13 ტონა ოქრო და $100 მილიონი აღმოაჩინეს. 13 ტონა ოქრო დაახლოებით წარმოიდგინეთ და მაინც იმ აზროვნების ეკენ უწახოთ 13 ტონა ოქრო უფრო მეტია თუ 13 ტონა ბამბა უფრო მეტია. ექსმერი რამდენიმე ფეშენებელური სახლის მფლობელიც აღმოჩნდა, რომელთა ფართებიც 1000 კვადრატული მეტრის აჭარბებს. ცნობილი გახდა, რომ ყოფილმა მაღალჩინოსანმა ვერ დაასაბუთა მობილური ქონების წარმოებლების განონიერება და ამაზე კიდე ცალკე მოგიყვებოდით დასაბუთება რომ არსებობდეს რაიმენაერი სახლში რა უნდა და 13 ტონა ოქროს და საიდან მოვიდა ეს 13 ტონა. მინდა გითხრა რომ ეს მოცულობის ქონება ძალიან მშვიდად იხსნიდა ერთ-ორ საბერძნეთს და ზემოდან საქართველოს ჯვარი გვეწეროს საბერძნეთს იხსნიდა დეფოლტისგან. ისე რა მაგარი მოახერხეს და რა ჩაატარეს ბერძნებმა, აღარაფერს ვაბობ ეხა ქვეყნის ეკონომიკისთვის ამხელა შენაძენი იქნებოდა ამხელა აქტივი. ჩვენი რეზერვების 13 ტონა ოქრობდე. ეს ძალიან მშვიდად შეველეოდით ამ 40 მილიონს. 40 არა, ეს 13 მილიონი ტონა რო გქონდეს 40 არა. ბატონკობა 400 გავყიდოთ, არანაირი პრობლემა არ იქნება. 13 ტონა ოქრო გვინდა. რა აგრო ასეთი. სახლის სარდაფიდან ბევრი მასალაა ხუთაშორის ამ აღმოჩენაზე დაწერილი, მათ შორის. ხო ტიპს იქნება. ხო, ხო გადამუშავებული. გადამუშავებული ზოდებად დალაგებული. მათ შორის ერთ-ერთი ვერსიით სახლის სარდაფში ეს მილიონობით დოლარი იყო ნაღდი ფულით სავსე. პრინციპში 1 მილიონი ქაღალდის ფული რომ წარმოიდგინოთ, დაახლოებით რამდენი ის არის, ახლა კიდევ რამდენიმე ასეული მილიონი ადური წარმოსადგენია რა მასშტაბის იქნება
იქნებოდა სახლის სარდაფის მოცულობაც ძალიან საინტერესოა. მოკლედ, ვიდრე მორიგ ჯერზე ავტოპარკის განახლებულ სტატისტიკას, აუდიტის სამსახურის ან ფლანგვის დეტექტორის აფრიალებულ მასალას წარმოგიდგენდეთ, ცოტა ვცდილობ რომ ავამსუბუქო თემა, მით უმეტეს რომ ბიზნეს სიახლეები გველოდება წინ და ძალიან საინტერესო გუშინდელი დღის დასაწყისიდან ბოლომდე მოვლენების განვითარების ქრონოლოგია. რობოტები ყოველდღიურობაში უფრო რეალური და პოპულარული ხდება და სრულიად ასეთ ჩვენს ყოფით რეალობას რობოტების თემა უნდა შევმოდოთ. Boston Dynamics-მა რობოტი ძაღლების გაყიდვების დაწყებასთან დაკავშირებით გააკეთა განაცხადი და გაყიდვდა დიდი ხნით ადრეც Boston Dynamics-ის რობოტები ინტერნეტ ვარსკვლავები იყვნენ. თქვენ წარმოიდგინეთ რა მოხდება მას შემდეგ, რაც მისი ყიდვის საშუალება მათ შორის თქვენ საქმიან მაყურებელს შეგეძლებათ. YouTube-ის ვიდეოები, სადაც რობოტები კარს აღებენ, ცეკვავენ და სხვადასხვა აქტივობებს აკეთებენ, მილიონობით ნახვები ჰქონდათ დაგროვებული. კომპანიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში კი წერია, რომ რობოტი ძაღლების გაყიდვები უკვე დაწყებულია, თუმცა მოწყობილობებს კონკრეტულ მათ მიერ არჩეულ კომპანიებს მიყიდიან. ანუ მყიდველი ირჩევსო, გამყიდველი ირჩევს მყიდველსო. კერძოდ დაინტერესებულმა პირებმა მათი შეძენის შესახებ სურვილი კომპანიის ოფიციალურ ვებგვერდზე უნდა დააფიქსირონ. არჩევის შემთხვევაში მათ დაუკავშირდებიან და ძაღლების მოხმარების დეტალურ მონაცემებსაც მიაწვდიან. რობოტი ძაღლები საკმაოდ რთულ დავალებებს ასრულებენ, როგორც აღმოჩნდა, ისინი დარბოდნენ კიბეებზე, სწრაფად ადიან შესაბამისად გადალახავენ სხვა დააბკოლებებს. წამში შეუძლიათ 1.6 მეტრის გარბენა და აღჭურვილი არიან უმაღლესი HD კამერით. ამას გარდა მოწყობილობები -20 გრადუსიდან +45 გრადუსამდე გარემოში გამართულად ახერხებენ, რომ ყველა მათთვის დაკისრებული ფუნქცია შეასრულონ. Boston Dynamics-ის ხელმძღვანელი იმასაც ამბობს, რომ რობოტები არის კომერციალიზებული, რაც კომპანიის ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და ამ ეტაპისათვის სულ 20 ძაღლი ჰყავთ, ანუ 20 რობოტი, თუმცა სამომავლოდ 1000-მდე გეგმავენ მათი რაოდენობის გაზრდას, ანუ მოშენებას. მოწყობილობის კონკრეტული ღირებულება უცნობია, თუმცა დასავლური გამოცემები წერენ იმასაც, რომ საკმაოდ ძვირი იქნება ამ ძაღლი მანქანის ფასი. ამიტომ არის ყველაზე მაგარი მაინც BMG-ს გუნდი, რომ იწყებს ტყიბულში ნახშირის მოპოვებით და თავის შესწავლას ასრულებს რობოტი ძაღლებით. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ წინ რამდენი ამბავი გველის. ძალიან საინტერესოა, მათ შორის ისეთები, რომლებიც BM-ზე აუცილებლად უნდა წაიკითხოთ მათი განახლებებიდან გამომდინარე. მოკლედ, ეროვნული ბანკი დღეს $40 მილიონ გაყიდეს განცხადება ამასთან დაკავშირებით. გუშინ გავრცელდა ეროვნული ბანკი თანმიმდევრულად გამოიყენებს მის ხელთ არსებულ ინსტრუმენტებს ფასების სტაბილურობის შესანარჩუნებლად აღნიშნულია განცხადებაში, რომელიც გუშინ SEB-ის ხელმოწერით ვიხილეთ. დღევანდელი კურსი დოლართან მიმართებით კი გუშინდელი ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად $2-ზე და 98-ზე გაჩერებული. ეროვნული ვალუტისათვის ეს გაუფასურების ახალი რეკორდი იყო. შემცირდა სამაგიეროდ გუშინ ევროს ღირებულება და $3 და 25 თეთრად ფასობს. ხორბლის ავტომობილებით იმპორტი აღარ აიკრძალება 1 ოქტომბრამდე გადავადებული ბრძანებულება, რომელიც 2018 წლის ზაფხულის მიწურულს ფინანსთა მინისტრის გადაწყვეტილებით ხორბალ-ჭვავის ფქვილის იმპორტის საავტომობილო გზით ფაქტობრივად აკრძალვას ემსახურებოდა, სრულად არის გაუქმებული. ტყიბულში მეშახტეების პროტესტი შეწყდა იმას, რასაც ამ დრომდე საკნახშირი მართავდა ინვესტორი კომპანია გადაიბარებს. ეს გუშინ ტყიბულის თეატრის სცენიდან გაჟღერებული ფრაზა იყო, რომელსაც მთელი დღის განმავლობაში ველოდით, რომელიც ადვილი საპროგნოზო იყო, მაგრამ მაინც ეკონომიკის მინისტრმა თქვა. ეს ბოლოს დამდგარი შედეგია, თუმცა არც თუ ისე მოულოდნელი და მოდის სწრაფად გუშინდელი დღის ქრონოლოგიას გავყვეთ. პროცესები კი შემდეგნაირად გავითარდა. დილით ზუსტად 10 საათზე მთავრობის ხდომაზე სულ რამდენიმე წამიან კომენტარში გიორგი გახარიამ ეკონომიკის მინისტრს ტყიბულში ჩასვლა და საკნახშირის თანამშრომლების გაფიცვის ფონზე სიტუაციაში გარკვევა დაავალა. ეს მიუღებელია, რაც დღეს ტყიბულში ხდება. მიუხედავად იმისა, რომ ეს ის პრობლემებია, რომლებიც წლების განმავლობაში გროვდებოდა, მსგავს შემთხვევებს ჩვენს ქვეყანაში ადგილი არ უნდა ჰქონდეს. სწორედ ამიტომ დღესვე მთავრობის ხდომის დასრულების შემდგომ ეკონომიკის მინისტრი გაემგზავრება ადგილზე და ხაზგასმით კიდევ ერთხელ აღვნიშნა, რომ ის გაემგზავრება არა გარემოებების და საქმის გასაცნობად, არამედ პრობლემის მოსაგვარებლად. ეს განცხადება თქვენ საქმიანი დილის ეთერშიც მოისმინეთ. მალევე მედიასთან ჩავიდა ნათია თურნავა ბრიფინგ რუმში და მან თქვა, რომ პრემიერის დავალების შესასრულებლად მიდიოდა. ჩემი დავალება არის, რომ ჩავიდე. კიდევ ერთხელ გავიარო ინვესტორ კომპანიასთან ერთად ყველა დეტალი თუ რატომ წარმოიქმნა პრობლემა კონკრეტულად ხელფასებთან დაკავშირებით, რა ღონისძიებები
უნდა გატარდეს, ვიცი რომ მათ აქვს გარკვეული გეგმა და კონკრეტული გადაწყვეტილება მივიღოთ, გადავწყვიტოთ პრობლემა. ეკონომიკის ministrs თბილისში და მედიასთან მეტი არც არაფერი უთქვამს. თურნავა ტყიბულში მალევე წავიდა. იქამდე ისევ სახელმწიფო კანცელარიაში სხვა ministrების კომენტარები მოვისმინეთ. კრიტიკის ადრესატი რთული გამოსაცნობი არ არის, რომ მაინც ბიზნესი იქნებოდა. ბიზნესი, რომელიც 1 წელზე მეტია მთავრობის გადაწყვეტილებით გაჩერებულია, მთელი ეს დრო ხელფასებს იხდიდა, დასაქმებულები სარგებლობდნენ დაზღვევით და სხვა სოციალურ პირობებით, რაც მათ სამუშაო პროცესში ეკუთვნოდა და აგვისტოს თვის ხელფასის ვერჩარიცხვის გამო მაინც გაჩნდა კითხვა და გასარკვევი აღმოჩნდა ის რატომ შეიქმნა ხელფასების გადახდის პრობლემა. როდესაც კომპანია სახელმწიფოს ეუბნება, რომ მე ვერ ვმართე ბიზნესი და მზად ვარ უსასყიდლოდ დაგითმო, ეს ალბათ არ არის სერიოზული განცხადება, ეს თავიდან პრობლემის მოშორებას უფრო ჰგავს. აუცილებელია, რომ თითოეულმა ამ ბიზნესმა პატივისცეს ადამიანის უფლებებს და უსაფრთხო შრომის სტანდარტი და ფინანსური ვალდებულებები შეასრულოს. მე მაქვს ინფორმაცია, რომ არის დაინტერესება სხვადასხვა ბიზნეს ჯგუფებიდან. ეს უკვე კარგი სიმპტომია, კარგი ნიშანია, დავველოდოთ მოვლენებს. გონია, რომ აქედან იქნება ჯანსაღი, ჯანმრთელი, ეკონომიკურად გამართული გამოსავალი. ჩვენ შეიძლება ფასილიტატორის როლი ვითამაშოთ, შეიძლება ეს თქვა, არ ვიცი, თვითონ მეტი კომფორტი შევუქმნათ ამ პოტენციურ ინვესტორს, ვინც ამას აიღებს იმ უსაფრთხოების ნორმების და იმ სტანდარტებს დანერგავს და შესაბამისად საწარმოს გახდის მომგებიანს. ეს ინფორმაცია კი რა ლოგიკა იყო, რომელიც ცოტა უფრო დაგვიანებული რეაქციით აისახა მთავრობისა და ბიზნესის ურთიერთობაზე. ისე ტყიბულში მყოფა ნათია თურნავამ დღის ბოლოსკენ დაადასტურა, რომ საქნახშირის ჩამონაცვლების თემაზე მსჯელობა გახსნილი იყო. თურნავა კომპანიის წარმომადგენლებთან შეხვედრამდე ამბობდა, რომ ორი მთავარი საკითხი ჰქონდა მას მოსაგვარებელი. ეს არის ხელფასების დაფარვა და მოდერნიზაციის გეგმა. უკვე შეხვედრიდან გამოსულმა თურნავამ კითხვა, რომ საქართველოს ინდუსტრიულმა ჯგუფმა იპოვა პარტნიორი და სახელმწიფო დავალიანება უკვე შემდეგი კვირის დასაწყისში გასტუმრებული იქნება. ცხადია, საინტერესო იყო, ვინ არის ეს ინვესტორი, რომელსაც ასევე გეგმის შედგენა დაევალა. ზუსტი სახელი ნათია თურნავამ გუშინ თავად არ დაასახელა კომპანიისა და მხოლოდ იმის თქმით შემოიფარგლა, რომ საქნახშირის ჩამონაცვლებელი ქართული ჯგუფი იქნებოდა, რომელსაც უკრაინელი პარტნიორები ჰყავს. კომპანია უკვე შემოსულია, ორშაბათიდან ისტუმრებს ხელფასებს და ეს იმას ნიშნავს, რომ შემოსულია და გადმოკისრებულია აქვს ეს ყველა ვალდებულება. დღეიდან პრაქტიკულად ჩადიან შახტაში, რომ ინვენტარიზაცია გააკეთონ, ნოემბრიდან უნდა აღდგეს მოპოვების პროცესი. ეს დაპირება მივიღეთ ჩვენ კომპანიისაგან. ცოტა მოგვიანებით უკვე ცნობილი გახდა, რომ GIG-მ საქნახშირის სიმბოლურ ფასად Steel International Trades Company-ს გადასცა. კომპანიაში დაადასტურეს, რომ მათ გადაიარაღების პროცესთან ერთად მთელი წლის განმავლობაში არაერთი მცდელობა ჰქონდათ პარტნიორების მოძიებისა. ჩვენი ინფორმაციით იყო უცხოელ პოტენციურ პარტნიორებთან საუბარი, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება უკვე მიღებულია და ახალმა ინვესტორმა სტრატეგიული გეგმა 1 წლის განმავლობაში უნდა წარადგინოს. ისო კომპანია ჩვენ გავალთ ისინი შემოვლენ ეს გადაწყვეტილი. გვეტყვით კომპანიას. Steel International Trade Group-ია. ქართული კომპანია, რომელიც გამოცდილება ნახშირებთან მუშაობის. მოკლედ ეს დღის ბოლო იყო და ის შედეგი, რომელიც დადგა. თუმცა იქამდე ძალიან საინტერესო იყო კითხვა-პასუხი მთავრობის კანცელარიაში მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლების მხრიდან. რამდენიმე კითხვაზე ვრცელი პასუხის მიღება მოვახერხეთ, მათ შორის ფინანსთა მინისტრისაგან შრომის კოდექსში შესატანით ცვლილების შეფასება ვითხოვეთ, რომელიც საფუძვლიანად გუშინ ვერ მოესწრო. მოკლედ მოვისმინეთ მხოლოდ ფინანსთა მინისტრისაგან ის, რომ მას არ მოსწონს დიმიტრის კიტიშვილის მიერ შემუშავებული პროექტი. პრემიერს სხვათა შორის გუშინდელ მთავრობის ხტომაზე ამ თემაზე არაფერი უთქვამს, თუმცა ჩვენი ინფორმაციით გიორგი გახარიას შეხვედრა ბიზნესთან ამ კანონპროექტთან დაკავშირებით უკვე მომდევნო კვირაში უნდა შედგეს. პარლამენტში გუშინ 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში შესატანით ცვლილებების განხილვა დაიწყო. საგარეო ურთიერთობათა დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტების გაერთიანებულ ხტომაზე ფინანსური დოკუმენტი დეპუტატებს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ გააცნო. ძირითად ცვლილებებზე რამდენჯერმე ვისაუბრეთ. რაც შეეხება განმარტებას, ფინანსთა სამინისტროში ამბობენ, რომ წელს ამ მიზნით 43 მილიონი ლარით მეტი დაგჭირდება, ვიდრე დაგეგმილი ჰქონდათ, რისი ძირითადი მიზეზიც ლარის გაუფასურებაა. ასევე ირკვევა, რომ წელს მთავრობა არა 400
მილიონის მოცულობის შიდავალს არამედ ჯამში 900 მილიონს აიღებს ეს მაშინ როცა მთავრობა გრძელვადიან საინვესტიციო კრედიტებს 360 მილიონი ლარის ოდენობით ვერ ითვისებს. იმ კომიტეტებზე კი სადაც საბიუჯეტო ცვლილებები განიხილეს, ერთადერთი კითხვა დაისვა: რატომ იზრდება ბიუჯეტი? ძირითადად რამ გამოიწვია ასე ვთქვათ ბიუჯეტის ზრდა. არც მისი სეკვესტრით და არც შემდგომ მისი ცვლილება ზრდის კუთხით არ არის გარკვეულად ძალიან პოზიტიური. ამიტომ ამ შემთხვევაში რამ განაპირობა? პირველი ეს არის განათლების რეფორმა. მოგეხსენებათ ჩვენ ასანაზღაურებელი გვაქვს იმ ადამიანების ჯილდოს თანხა, რომელმაც სისტემა დატოვეს, განათლების სისტემა. ეს არის დაახლოებით 75 მილიონი ლარი ამ მიმართულებით. ასევე ბიუჯეტში არ იყო გათვალისწინებული და ჩვენ წლის პირველ ნახევარშიც მომიწია ამაზე კომენტარის გაკეთება, რომ ჩვენ წარმოადგენთ ბიუჯეტის ცვლილებებს, რომელიც ითვალისწინებდა მასწავლებელთა ხელფასების დას, ანუ შესაბამისად 150 ლარიანის დისთვის დამატებით 20 მილიონი ლარია წარმოდგენილი. მეორე მიმართულება ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტები. კერძოდ ის პროექტები, რომელიც ჩვენ წლის პირველ ნახევარში დავინახეთ, რისკი რომ შეიძლება ვერ მოსწრებულიყო, მიმდინარე წლის ბოლომდე ათვისება იმ მოცულობით, რა მოცულობითაც დაგეგმილი იყო, ჩვენ დავიწყეთ ისეთი პროექტების გადმოტანა მომდევნო წლის ბიუჯეტიდან, რომელთა დაჩქარება და წელს უფრო მეტი შესრულება შესაძლებელი იყო. ახლა ძალიან საინტერესოა მათთვის, ვინც ავტომობილის შეძენას, მის განახლებას ან საამალოდ რაიმე ფორმით ამ გეგმის დასახვას აპირებს. ტიპის ლიზინგმა Toyota Tegeta-სთან და Toyota Center თბილისთან ერთად ახალი სალიზინგო პროდუქტი შექმნა, რომელიც მათი თქმით ავტოპარკის განახლებას და ეკოლოგიის გაუმჯობესებას ერთდროულად შეუწყობს ხელს. კონკრეტულად რას გულისხმობს ახალი ლიზინგის პირობები და როგორ შეგეძლება თქვენი ავტომობილის განახლება? მისი მეშვეობით ლევან თაღიაშვილი არკოვდა გუშინ ამ შესაძლებლობის დეტალებს. იმისათვის რომ განაახლოთ თქვენი ავტოპარკი, TBC ლიზინგმა Toyota Center თბილისთან და Toyota Tegeta-სთან ერთად მოიფიქრა ახალი აქცია. თქვენ შეგიძლიათ თქვენი ძველი ავტომობილი ნებისმიერი მარკის მიიყვანოთ ორივე სერვის ცენტრში. TBC ლიზინგი მას შეაფასებს, გამოაკლებს თვითღირებულებას და შედეგად თქვენ მიიღებთ ახალ ავტომობილს. Trading ფუნქცია TBC ლიზინგის Toyota Center თბილისისა და Toyota Tegeta-s ახალი ერთობლივი პროექტის ერთ-ერთი მთავარი დადებითი ნაწილია, რითაც შეძლებთ ძველი ავტომობილი ახლით ჩაანაცვლოთ და ცენტრიდან უახლესი მოდელის ავტომობილი შეიძინოთ. ამისთვის მხოლოდ ერთ მოთხოვნას უნდა აკმაყოფილებდეთ. თქვენი ძველი ავტომობილი 2007 წელს გამოშვებული, ან უფრო ახალი უნდა იყოს. Toyota Center Tegeta უკვე წლებია თანამშრომლობს TBC ლიზინგთან. მნიშვნელობაზე თუ ვილაპარაკებთ ამ ორ კომპანიას შორის ურთიერთობის, მინდა აღნიშნო, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი პარტნიორია ჩვენთვის და ერთ-ერთი ყველაზე დიდი საყრდენია კლიენტებთან ურთიერთობის კუთხით. ამ ეტაპზე გვაქვს მიმდინარე აქცია, რომელზეც გვინდა რომ გავაახლოთ ყურადღება, ეს არის ტრეიდინგის აქცია, რაც გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერი ადამიანი ან ფიზიკური პირი ან ორგანიზაცია, რომელსაც ყავს უკვე თავისი არსებული ნებისმიერი მოდელის ავტომობილი, შეუძლია მოიყვანოს Toyota Center Tegeta-ში. და TBC ლიზინგით ახმარებით ჩვენ შევაფასებთ ამ ავტომობილს და გავატანთ ახალ Toyota-ს ჩვენი ცენტრიდან. ლიზინგით სარგებლობის შემთხვევაში თქვენი ავტომობილის სერვისზე 15%-იანი ფასდაკლებით ისარგებლებთ. გარდა ამისა, მიიღებთ 5%-იან ფასდაკლებას Toyota-s ყველა მოდელზე. 3 წლის დაფინანსდება ავტომობილის ნარჩენი ღირებულება ვადის დასრულების შემდეგ, კი მომხმარებლებს საშუალება მიეცემა განაგრძოს ლიზინგის პროდუქტით სარგებლობა, ან გამოისყიდოს ავტომობილი. როგორც TBC ლიზინგის დირექტორი გვიყვება, კომპანიების კოოპერაცია დარგს ახალ ეტაპზე აიყვანს. ეკოლოგია გაუმჯობესდება და მომხმარებელი მხოლოდ და მხოლოდ მოგებული დარჩება. TBC ლიზინგი წარმოადგენს ლიდერ კომპანიას ახალი მანქანების გაყიდვის ბაზაში. ჩვენ წარმოვიდგენთ 44%. ეს განპირობებულია ეს ყველაფერი გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ საკმაოდ კარგად და ურთიერთობთ ჩვენს პარტნიორებთან, ყველა დილერთან, რომელიც საქართველოში არსებობს. ჩვენ ვქნით ახალ პროდუქტებს, რომელიც მოქნილია და მომხმარებელზე მორგებული. ჩვენ პარტნიორებთან ერთად Toyota თბილისი, Toyota კავკასია, Toyota Tegeta Toyota-სთან ერთად შევქმნით ახალი პროდუქტი, რომელიც მოქნილია და მორგებულია ჩვენს მომხმარებელზე. პირველ რიგში მომხმარებელი მიიღებს უმოკლეს ვადაში პასუხს მაქსიმუმ 9 საათში. ეს პროდუქტები გაუმჯობესებს ავტოპარკს საქართველოში. ჩვენი მომხმარებლები ისხდებიან უკვე ახალ მანქანებზე და რაც თავარია ჩვენთვის და ჩვენი ქვეყნისთვის გაუმჯობესებს ეკოლოგიას, რომელიც დღესდღეობით ჩვენი ქვეყანას ძალიან ჯირდება. ლიზინგის მაქსიმალური ვადა 5 წელი იქნება და მისი სარგებლობა ორივე ცენტრში უკვე დღეიდან შეგეძლებათ.
ახლა კი დრო არის რომ გავეცნოთ გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ გამოგზავნილ ინფორმაციას და გავიგოთ როგორი ამინდიგოლდება დღეს 27 სექტემბერს მთელი საქართველოს მასშტაბით და მათი ინფორმაციით ამით დღეს შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი გრილი ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, საქართველოს ზოგიერთ რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭიქი და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში 25 გრადუსია ნავარაუდები, ისევ როგორც ქობულეთში, ბათუმში 26 გრადუს მიაღწევს ტემპერატურა, ანალოგიურად ზუგდიდშიც 26 გრადუსი იქნება, 29 გრადუსია მოსალოდნელი, ქუთაისში, ანაკლიაში 26 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთში 28, ონში 24 გრადუსი იქნება, გორში 26 და ცხინვალში 25 გრადუსი. მარნეულსა და რუსთავში უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე და 28 გრადუსია ნავარაუდები, ახალციხეში 26, ბორჯომში 25, ბაკურიანში 24 გრადუსი და ახალქალაქში 18 გრადუსი იქნება. სტეფანწმინდაში ხანმოკლე წვიმას ელოდებიან და 17 გრადუს, თელავში 28 გრადუს მიაღწევს ტემპერატურა. რაც შეეხება თბილისს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დილის საათებში ხანმოკლე წვიმა იქნება ელჭიქით, ამას ვხედავთ კიდეც. სუსტი ქარი იქნება დღის განმავლობაში და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსია მოსალოდნელი. აი ესეა 27 სექტემბერს საქმიანი დილისგან პროგნოზი დღევანდელ ამინთან დაკავშირებით, თუმცა ამ ყოველგვარი პროგნოზის გარეშე მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო თემები გვექნება დღევანდელ ეთერში. რომ ვიწყებთ პირველ სტუმრიერებას რეკლამის შემდეგ დაგვალოდოთ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. ხას 52 წელს ჟენევაში დაფუძნებული ევროპის ფესტივალების ასოციაციის წევრი ფესტივალი საჩუქარი, რომელიც საერთაშორისო ფესტივალების შემქმნელებსა და დამფუძნებლების ევროპული პოლიტიკის შემუშავების მონაწილეობის საშუალებას აძლევს. 19 ოქტომბრიდან 19 ნოემბრამდე ხელოვნების მოყვარულებს წელსაც უმასპინძლებს. შეხვედრის ადგილი სტუმრებსა და მასპინძლებს შორის ერთი თვის განმავლობაში თბილისის ცენტრალური თეატრალური დარბაზები იქნება. 22 ფესტივალის როგორც ორგანიზატორები ამბობენ, წელსაც გააერთიანებს ხელოვანებს, ფესტივალის მოყვარულებს, მოგზაურებს, ჟურნალისტებს და სამოქალაქო აქტივისტებს მხატვრული პროგრამის განხილვებში. რაზე უნდა ვიმსჯელოთ, როგორია პროგრამა, რა მნიშვნელობა აქვს მას ტურისტული თუ კულტურული ეკონომიკის განვითარებისათვის, ამაზე სტუმრებთან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ფესტივალი იმსახურებს ესეთ ღრმა და ყოვლისმომცველ შესავალს, ნამდვილად, გამომდინარე ძალიან ბევრი თემიდან. მე მოხარული ვარ, რომ ჩვენთან ერთად არიან იმ გუნდის წევრები, რომლებიც ამ ფესტივალს წარადგენენ უკვე 22 ჯერ. ლიკა იმერლიშვილი, თეატრალური ფესტივალის საჩუქარის აღმასრულებელი ადმინისტრატორი. მაკა გოცაძე, თეატრალური ფესტივალის საჩუქარის სტუმრების კოორდინატორი და ასევე ჩვენთან ერთად არის ირაკლი ჩოჩუა, იგი თეატრალური ფესტივალი საჩუქარის საზოგადოებასთან ურთიერთობის და კომუნიკაციის კოორდინატორია. მადლობთ მოგზაურობისთვის, არ ვიცი ხარ, დაფუძნებასთან დაკავშირებით. ზოგადად ცოტა ამნეზირებული საზოგადოება კი ყავს, მაგრამ თუ კიდე საჩუქარს ჭირდება შეხსენება მისი დაარსებიდან გამომდინარე, რა მნიშვნელობის არის? ერთი რაც არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, მთელი ერთი თვის განმავლობაში არის არაჩვეულებრივი პროგრამა გაწერილი, მაგრამ მოდი დავიწყოთ დაარსების დღიდან, მიდრე დღემდე როგორ ვართ, როგორ მოვედით აქამდე და ესე გადავინაწილოთ ინტერაქციულად საუბარი. ვინ დაიწყებს ამაზე საუბარს? ალბათ მაკა. კი ბატონო. ხო, მოკლედ, ფესტივალი საჩუქარი 1997 წელს დაფუძნდა და ეს საკმაოდ მძიმე პერიოდი იყო ჩვენი ქვეყნის კულტურულ ცხოვრებაში, განსაკუთრებულად. და ამ დროს მიუხედავად ამისა, ქეთი დოლიძემ, რომელიც არის ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი და ფესტივალის საერთაშორისო დირექტორთა საბჭომ შექმნეს თანამშრომლობის საფუძველზე ეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელიც საშუალებას აძლევდა ქართულ მაყურებელს, რომ გაცნობოდა მსოფლიოში წარმატებული და ცნობილი დასების ნამუშევრებს. და ამით საქართველოს ასევე ეძლეოდა საშუალება, რომ ყოფილიყო მსოფლიო თეატრალური ტენდენციების თანაზიარი. მე ვთვლი, რომ ქალბატონმა ქეთიმ და მისმა გუნდმა გარდა ყველაფრისა 62 წლის განმავლობაში ის გრადობა შექმნეს. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ეს არის მუდმივი ატრაქცია, ეს გამოდის, ეს ხდება, ეს ფესტივალი. რა მოგვიყვანა აქამდე, ანუ როგორ მოდის გულისხმობ თვითონ ფესტივალი ესე მუდმივად, საიმისოთ რომ ის გახდა მართლა ტრადიციული, ტრადიციული მხოლოდ ჩვენთვის არა, რომ საქართველოში ის სტარტდება, რაც ძალიან მაგარია, რომ ის მუდმივად არის საინტერესო მათ შორის ჩვენი უკვე თქვენიდან გამომდინარე უცხოელი პარტნიორებისთვის. ეს არის პლატფორმა, სადაც ისინი ჩამოდიან სიხარულით და მუდმივად. ის რა არის ხო მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი წინააღმდეგ ქონდა ფესტივალს და წყვეტაც ქონდა გარკვეული რამდენიმე წლის განმავლობაში. ამის მიუხედავად მაინც განახლდა, იმიტომ რომ საზოგადოების მხრიდან ძალიან დიდი მოთხოვნა, მართლა დიდი ფუფუნება ის, რომ შეუძლიათ გაეცნონ ესე წამყვანი დასების შემოქმედებას და ნამუშევრებს.
ხო და რა ჩავარდნები მაინც დაკავშირებული ფინანსებთან იყო. ჩავარდნები ფინანსებთან იყო დაკავშირებული ძირითადად კი. წელს რისგან შედგება პროგრამა, სად არის ეს ფინანსები მოძიებული და წელს რა არის მთავარი თემატიკა ფესტივალისა, რომელიც 19 ოქტომბერს დაიწყება? აი, მოკლედ, რამდენიმე წელი უკვე ჩვენ ფესტივალს ტრადიციად ექცა, ჩვენი ფესტივალის ტრადიცია არის ის, რომ გარკვეული ქვეყანა ყავს. გარკვეული ქვეყნის ფოკუსი არის, შარშანი იყო იტალიის, წელს არის ესპანეთის და უშუალოდ უფრო კარგად პროგრამაზე ისაუბრებს იკაკ. ირაკლი. მაკუნამ გადაალოცადოს და იკაკს. ირაკლი. დილამშვიდობის. გილოცავ სატელევიზიო პრემიერასა და გისმენთ ყურადღებით. მადლობა, მოგესალმებით ყველას. როგორც უკვე მაკამ აღნიშნა, წლევანდელი ფოკუს ქვეყანა არის ესპანეთი და ქართულ საზოგადოებას ეძლევა საშუალება, რომ გაეცნოს ისეთ ცნობილ ნამუშევრებს, როგორც არის კარლოტა ფერერის ეს არ არის ბერნარდ ალბას სახლი. ეს არის პიესის ადაპტაცია ყველასთვის ცნობილი ბერნარდ ალბას სახლისა, რომელსაც ასრულებენ მთლიანად მამაკაცები და უცხოარი ნამდვილად საზოგადოებისთვის. ასევე ჩვენი სტუმარი იქნება როსიო მოლინა, თანამედროვე ქორეოგრაფიული პერფორმანსით, რომელიც წარსდგება გრიბოდოვის თეატრში 7 ნოემბერს. და დარიო ფაკალი, რეჟისორი, რომელიც ისაუბრებს თანამედროვე ესპანურ თეატრზე და ქართულ თეატრწოდნეებს, მსახიობებს, რეჟისორებს და მომავალ მსახიობებს თაობას საშუალება ექნება, რომ ამ სემინარს დაესწროს და გაიგოს ახალი თანამედროვე ესპანური თეატრი. ეს არის იმას ბუდიში ბრძანა და მე. ახსენე კიდეც რომ ეს გააერთიანებს სემინარებს, შეხვედრებს და მეც ვახსენე თავშივე რომ ეს არ არის მხოლოდ თეატრებისში კონკრეტული სპექტაკლების შეთავაზება მაყურებელს. ეს ხდება ერთვის განმავლობაში კომუნიკაცია ამ სფეროთი დაინტერესებულების, ამ სფეროში ჩართულების და უბრალოდ იმ ადამიანების, ვინც გულშემატკივრობს კონკრეტულად ამ მიმართულებას ხელოვნებაში. როგორ იქნება დღის წესრიგი და პროგრამა? ვინ იქნებიან მონაწილეები, რა ტიპის შეხვედრები იქნება, რა ფორმის დისკუსიები იქნება, ვის შეუძლია მასში ჩართვა, ამაზეც რომ მოგვიყვათ ცოტა უფრო მეტი. დიახ, ესე იგი, ფესტივალი არის საერთაშორისო ხელოვნების ფესტივალი, ანუ არ იგულისხმება მხოლოდ სპექტაკლები, ასევე არის სემინარები, შეხვედრები, მასტერკლასები, რომლებსაც ჩაატარებენ ევროპის და მსოფლიოს წამყვანი დასების დამფუძნებლები, რეჟისორები. ნატალია მენენდესის ვორქშოპი ჩატარდება საქართველოში 16 ნოემბერს, სადაც მომავალ მსახიობებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ ილაპარაკონ ესპანურ თეატრზე, ესპანურ თეატრის ახალ ტენდენციებზე და მას შემდეგ. როგორ უნდა მოხდრონ დაინტერესებული ადამიანები ამ შეხვედრებზე, ამ ვორქშოპებზე, სემინარებზე, რა ფორმით შეუძლიათ რეგისტრაციის გავლა? გეტყვით, ონლაინ რეგისტრაცია არის, სადაც ყველას შეუძლია შევსება მასტერკლასზე დარეგისტრირებისთვის, თქვათ ან ვორქშოპზე დარეგისტრირებისთვის, მე ჩვენ განვიხილავთ ამ პროგრამას და რა თქმა უნდა, უმეტესობა დაიშვება თავისი პროფესიის მიხედვით, არის შერჩევა, რა თქმა უნდა, თემატური იყოს საუბარი და სულ რამდენ სტუმარს ველოდებით? სულ რამდენ სტუმარს ველოდებით? დაახლოებით ველოდებით 10-11 სტუმარს. დელეგაციას თუ სტუმარი იქნება ეგ ზუსტად? არა, აქედან იქნება დაახლოებით 7-8 დელეგაცია და დანარჩენი სტუმრები. ლიკა, გუნდი, რომლითაც ეს ყველაფერი ხდება ბოლო წლების განმავლობაში, რამდენად მოგიწიათ 2019 წლისთვის გადახალისება, ახალი გამოწვევებიდან გამომდინარე და იმ დღის წესრიგიდან გამომდინარე, როცა ინდიკაცია მეტად ხდება, თქვათ ესპანეთზე, როგორც ირაკლიმ და მაგამაც თქვეს, გაბრძანეს ამ კუთხით რა გუნდით ვაკეთებ და არის თუ არა რაიმე ტიპის სპეცშეთავაზებები? მოგახსენებთ. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩვენი გუნდის ახალი შემადგენლობა თითქმის მთლიანად 80% ვართ ქალები, აქ მე და მაკუნა ვართ წარმოდგენილი. ასევე მინდა დავამატო პროგრამას, რომ არა მხოლოდ ესპანური ფოკუსი, არამედ შეიძლება ითქვას, რომ ქალების ფოკუსიც გვაქვს, იმიტომ რომ გარდა იმ ხელოვანებისა, რაც ირაკლიმ ჩამოთვალა, ყავს მაგი მარენი საფრანგეთიდან, ასევე ამერიკელი ქორეოგრაფი კეროლინ კარლსონი და ყავს ერთ-ერთი გამორჩეული სტუმარი, წელს არის ჩარლი ჩაპლინის შვილი, ვიქტორია ჩაპლინი, რომელიც ჩამოდის თავისი სპექტაკლით, რომელშიც თამაშობს მისი ქალიშვილი. ეს არის ჩარლი ჩაპლინის შვილი? დიახ. შვილის და შვილი, ქალიშვილის თამაშობს? ქალიშვილის თამაშობს? ქალიშვილის თამაშობს? ქალიშვილმა დადგა.
შული თამაშობს, სწორად. ეს არის ვიქტორია ჩაპლინი, მისი სპექტაკლით ზარი და ავგაროზი და თამაშობს მისი ქალიშვილი აურელია ტიერი. ასევე მსოფლიო პრემიერა გვაქვს ფესტივალზე, უკრაინელი რეჟისორი ანდრეი ჟოლდაკი თავისი მეფელირით და ანდრეი ჟოლდაკიც გამორჩეული ასევე ქალების პერსონაჟების რაღაც თავისებური ინტერპრეტაციით და გამოდის რომ ქალების ფოკუსიც გვაქვს გარდა ესპანური ფოკუსისა. კარგი, მითხარი იმ სპეციალურ თავაზებებზე. ამ შემთხვევაში უკვე როგორც აღმასრულებელმა ადმინისტრატორმა ამონიზიების არის თუ არა რაიმე ტიპის სპეციალურ თავაზებები? ერთთვიანი პროგრამა როცა არის, წესნა არსებობდეს საინტერესო შეთავაზებები, რომელიც სტუმრებს, როგორც თეატრის მოყვარულებს, ასე ამ დისკუსიაში ჩართვის მსურველებს გაერთიანებს. დიახ. ჩვენ უკვე მეორე წელია გვაქვს აბონემენტების სისტემა, რაც ძალიან კარგად ფუნქციონირებს, იმიტომ რომ საკმაოდ შეღავათიან ფასში შეუძლია მაყურებელს რომ ყველა სპექტაკლს დაესწროს და წელსაც ვაგრძელებთ ამ ტრადიციას. ასევე გვაქვს პლუს ქულებით შეძენის შესაძლებლობა წელს პირველად. ეს ეხება საქართველოს ბანკის მომხმარებელს, რომელსაც შეუძლიათ აგროვებითი ქულებით შეიძინოს ნებისმიერ სპექტაკლზე ბილეთი უპრობლემოდ. საქართველოს ბანკთან პარტნიორობთ. დიახ. ესე იგი. კარგი ასევე როგორც ლიკამ თქვა 80% არიან ქალები, თუმცა უსამართლო იქნება მე მგონი რომ არა ვიქნებ 20% კაცების მოძარჭენელი. დაგროვებ ამ ინფორმაციებს, იმიტომ რომ ყოველ დილა და საღამო იქნება ინდიკაცია და ერთად იქნება ვიფეთქებ ამ სპექტაკლს. ფესტივალი წარმოუდგენელი იქნება და რომ არა ჩვენი ტექნიკური ჯგუფი, ჩვენი ლოჯისტიკის მენეჯერი ადამიანები, რომლებიც მართლა ძალიან დიდ შრომას დებენ იმაში, რომ ფესტივალი წარმატებული იყოს. ესენი არიან ტატო ხაჭაპურიძე, არჩილ ბედიაშვილი, გიორგი აფხაზავა და ბესიკ დანელია ჩვენი დიზაინერი. რომელსაც ყველაზე რთული პერიოდი და ცხელი პერიოდი ახლა წინ აქვთ, იმიტომ რომ 19 ოქტომბრამდე განსაკუთრებით გააქტიურდება ახალგაზრდისი. გამომრჩა თქვენი კითხვა გუნდთან დაკავშირებით. წელს ვართ ახალი შემადგენლობა, ასე ვთქვათ და ახალგაზრდა გუნდი და ირაკლი არის 16 წლის. შემოგვიერთდა წელს და ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადავუხადოთ ამისთვის ქალბატონ ქეთიდოლიძეს და სოფო თორხლაძეს და განახლებული გუნდი. დიახ. და ხომ რეზუმირება? რომლებიც გვაძლევენ საქმეს. რა უნდა გააკეთოს ამ გუნდმა, რომ მუდმივად გააგრძელოთ მენეჯმენტი? ან მუდმივად ჩვენ რო ვიყოს? საჩუქრის მე ვამბობ იმას, რომ ხო, თუნდაც ანუ რა შედეგი, რაიმე გააქვს განსაზღვრული რა შედეგის დადებაც გინდათ წელს? რა შედეგის დადებაც? ფანტასტიკური ფესტივალი უნდა დავიღოთ და გამოვა კიდეც კი. იმედია ეს ყველაფერი ფანტასტიკური საჩუქარის ფესტივალს. თეატრალური ფესტივალი საჩუქრის არა მხოლოდ მესვეურებს, არამედ აღმასრულებელ გუნდს, რომლის ნაწილსაც როგორც ირაკლი ჩოჩუასგან გავიგე, ეხავს სტუმრობით მხოლოდ და მხოლოდ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის ლიკა იმერლიშვილს. იგი თეატრალური ფესტივალის საჩუქარის აღმასრულებელი ადმინისტრატორია, მაკა გოცაძეს, რომელიც ამავე ფესტივალის სტუმრების კოორდინატორია და ირაკლი ჩოჩუა თეატრალური ფესტივალის საჩუქარის კომუნიკაციების კოორდინატორი, საზოგადოებასთან ურთიერთობის კოორდინატორობასთან ერთად. ვიდეო ჩვენ სტუმრებს გავაცილებს, თქვენ შემდეგ სარეკლამო პაუზას შემოგთავაზებთ, იქამდე ერთი საინტერესო ამბავი გვაქვს გასაზიარებელი. ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი მომხმარებელს სიახლეს თავაზობს განახლებული შოურუმებისა და პროდუქციის პარალელურად. მხოლოდ ერთი დღით 28 სექტემბერს ჰიპერმარკეტების ქსელში სრულ ასორტიმენტზე იქნება 20%-იანი ფასდაკლება. როგორ უნდა გამოიყენოთ ეს შესაძლებლობა, ზუსტად სად უნდა მიაკითხოთ დაინტერესების შემთხვევაში და ასე შემდეგ დეტალებს სიუჟეტში ნახავთ. ხვალმოდუსის ჰიპერმარკეტის ქსელში მისული მომხმარებლები პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე ფასდაკლებით ისარგებლებენ. ერთდღიანი აქციის ფარგლებში მომხმარებლებს სასურველი ნივთის მიღება 20%-მდე ფასდაკლებით შეეძლებათ. აქცია გავრცელდება როგორც სამშენებლო და სარემონტო მასალებზე, ასევე ავეჯზეც. მოდუსის ქსელში წარმოდგენილია სამშენებლო და სარემონტო მასალების ყველა საერთაშორისო ბრენდი. გარდა ამისა, მომხმარებელს ფართო არჩევანის საშუალება აქვს შპალერის, კარების, ლამინირებული იატაკის, კერამიკული ფილების, სააბაზანო ავეჯის, განათების, გათბობის სისტემების, ჭურჭლისა თუ სარემონტო ხელსაწყოების კატეგორიიდან. ამასთან აღსანიშნავია, რომ მოდუსის ქსელი საერთაშორისო ბრენდის ბეტეკის საღებავების ოფიციალური დილერია საქართველოში. 28 სექტემბერს შაბათს მხოლოდ ერთი დღით 20%-მდე ფასდაკლება გავრცელდება პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე. აგრაძის 51-ში განახლებულია შოურუმები და ყველა კატეგორიაში გვაქვს მრავალფეროვანი არჩევანი, ასე რომ ველით ყველა ჩვენ ერთგულ მომხმარებლებს. მოდუსის ქსელის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ფილიალი აგლაძის 51 ნომერში განახლებული შოურუმებითა და ასორტიმენტებით სულ ცოტა
სახნის წინ გაიხსნა და მომხმარებლებს ორშაბათიდან კვირის ჩათვლით ემსახურება. რებრენდინგის შემდეგ ჰიპერმარკეტს დაემატა ავეჯის შოურუმი, სადაც წარმოდგენილია რბილი და გარე ავეჯის, საძინებლების, სამზარეულოს, საბავშვო ოთახების სრული კომპლექტი, ასევე ჭურჭელი, თეთრეული და სახლის დეკორატიული აქსესუარები. ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ფილიალი აგლაძის 51-ში, რომლის გახსნასაც ვაანონსებდით ჩვენ რამდენიმე თვის წინ, ეხლა უკვე სრული დატვირთვით ემსახურება მომხმარებელს, როგორც უკვე ხედავთ, დაემატა ფართი შოურუმებს, შეიცვალა მთლიანად ინტერიერი და შეივსო პროდუქციის სრული ასორტიმენტი. ახლა უკვე მომხმარებელს საშუალება აქვს ნებისმიერი სარემონტო საშუალებით დაწყებული, დასრულებული სახლის დეკორატიული ნივთების გაფორმებით ყველაფერი შეიძინოს ერთ სივრცეში. ასევე მნიშვნელოვანი ანონსი შემიძლია გავაკეთო შემდეგი წლის ბოლომდე ჩვენ გეგმავთ თბილისში რიგით მესამე ძალიან დიდი ფილიალის გახსნას, რაც იმას ნიშნავს, რომ კიდევ ერთხელ ჩვენ მომხმარებლებს უნდა ვუთხრათ მადლობა ნდობისთვის და ერთგულებისთვის. ქსელში ასევე წარმოდგენილია მოდუსის შვილობილი კომპანია დარკაპიტალის პროდუქცია. დარკაპიტალი არის ერთ-ერთი მსხვილი ქართული საწარმო, რომელიც სახურავებს, შეკიდულ ჭერს, პენოპლასტებს, წებოცემენტს და სხვადასხვა სამშენებლო მასალებს აწარმოებს. ინფორმაციისთვის მოდუსის ჰიპერმარკეტების ქსელი ბაზარზე 6 ფილიალითაა წარმოდგენილი და ლიდერი კომპანიაა სამშენებლო და სარემონტო მასალების ინდუსტრიაში. ტყიბულში მეშახტეების პროტესტი შეწყვეტილია. ინვესტორი კომპანია საქმახშირის ჩამნაცვლებლად არის დასახელებული. ამასთან დაკავშირებით კი გუშინ დღის ბოლოს პრემიერის დავალებით ტყიბულში ჩასულმა ეკონომიკის მინისტრმა საქმახშირის მენეჯმენტთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა, ინვესტორი კომპანია, რომელიც საქმახშირის მიერ არის მოძიებული, Steel International Trades კომპანია. პარლამენტში 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში შესატანით ცვლილებების განხილვა საკომიტეტო მოსმენებზე დაიწყო. წელს მთავრობა არა 400 მილიონის მოცულობის შიდავალს, არამედ ჯამში 900 მილიონს აიღებს. ვალად ეს მაშინ, როცა გრძელვადიან საინვესტიციო კრედიტებს 360 მილიონი ლარის ოდენობით ვერ ითვისებს. დავით საულაშვილი სადაზღვევო კომპანიების პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე მოსმენას ითხოვს. ის ამბობს, რომ სადაზღვევო კომპანიები უპასუხისმგებლოდ იქცევიან და რეაგირების ნაცვლად კახეთში სეტყვის შედეგად დაზარალებულ გლეხებს აგდებით ესაუბრებიან. მეოთხე კატეგორიის კომპანიებს ფინანსური ანგარიშგების ახლებურად წარდგენა 2 წლით გადაუვადათ. ვანა მაჭავარიანმა მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ მედიასთან თქვა, რომ მთავრობამ ხარი დაუჭირა ინიციატივას ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგების და აუდიტის შესახებ კანონში ცვლილებების თაობაზე. ამ კანონის მიხედვით 1 ოქტომბრისათვის ქვეყანაში ყველა კომპანიას ევალებოდა, რომ გასული წლის ანგარიშგება იმ სტანდარტით წარედგინა, რომელიც დაწესებულია. მინისტრის განმარტებით კი ამ ყველაფერს კომპანიები ვერ ასწრებენ, ამიტომ გადავადება გადაწყდა. კომპანიები ქონდა დაყოფილი 4 კატეგორიად და მეოთხე კატეგორიაში, სადაც დაახლოებით 60,000-მდე კომპანიაა და მეოთხე კატეგორიის განსაზღვრება არის, სადაც 1 მილიონამდე არის აქტივი, 2 მილიონამდეა ბრუნვა და 10 თანამშრომლამდე არის, როგორც შეტყობით პატარა მიკრობიზნესია და მათაც უწევდათ 1 ოქტომბრისთვის ამ ანგარიშგების წარდგენა და არ დავიან შემთხვევაში მე არის 500 ლარიანი ჯარიმა, რომელიც ორ-ორმა გება. ჩვენ გავითვალისწინეთ ის ფაქტი, რომ ზოგიერთ უბრალოდ არ აქვს ადამიანური რესურსი, რომ ესე ვთქვათ, ეს ანგარიშგება ამ ხარისხის კონდეს სტანდარტს გაცნობოდა, ზოგს არ აქვს კომპიუტერული სისტემები და მივიღეთ გადაწყვეტილება, რასაც საქართველოს თავრობის მხარე დაუჭირა ასევე 2 წლით გადაუვადოთ ეს მოთხოვნა. მიუხედავად მაჭავარიანის ამ განცხადებისა, კერძო სექტორის წარმომადგენლებს ბევრი კითხვა გაუჩნდათ და BMG-მ რამდენიმე მათგანი სოციალური ქსელითაც მიიღო. მოგვიანებით ჩვენთან სტუმრობისას ფინანსთა მინისტრის მოადგილემ განმარტებები გააკეთა ამ თემებთან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ კანონპროექტი უახლოეს პერიოდში გასაჯაროვდება, საპარლამენტო პროცედურების გავლა კი 1 ოქტომბრამდე არ მოესწრება. ამის მიუხედავად გაგუა ირწმუნება, რომ კომპანიები მანამდე არ დაჯერიმდებიან და საშეღავათო პერიოდი იარსებებს. ნებრივია აღნიშნული დოკუმენტი არის კანონში ცვლილებების პროექტის სახით ის წარედგინება დღეს ან წარედგინა პარლამენტს ჩვენ შევეცდებით აღნიშნული დოკუმენტი ასევე უზრუნველყოფილი გავხადოთ ფინანსთა სამინისტროს ვებგვერდზე, ბუღალტრული აღრიცხვის სამსახურის ვებგვერდზე აღნიშნული დოკუმენტი, რადგან აღნიშნულზე მოთხოვნა, ესე ვთქვათ, დღეს გაჩნდა უშუალოდ დოკუმენტზე მოთხოვნა, თუმცა რაც შეეხება განმარტებებს, მე ვთვლი, რომ ჩვენ საკმარისი რაოდენობის
ომის განმარტება მიიღეს, კიდე გავიმეორებ ყოველ შემთხვევაში ეს ეხება მეოთხე კატეგორიის საწარმოებს, მეოთხე კატეგორიის საწარმოები არიან ეგრეთ წოდებული მიკროსაწარმოები, მიკროსაწარმოები, რომელთა ბრუნვა არის წელიწადში 2 მილიონ ლარამდე, ესეთი ტიპის საწარმოებისთვის. ფინანსთა სამინისტროს კიდევ ერთი თემა უკავშირდება, ეს არის ავტომობილებით საქართველოში ხორბლის ექსპორტ-იმპორტი, რომელიც აღარ აიკრძალება. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია დაგვიდასტურეს სამინისტროში. შეიძლება ითქვას, რომ ვანო მაჭავარიმ საკუთარი ბრძანება თავად გააუქმა. ეს ბრძანება გასულ წელს სატვირთო ავტომობილების მძღოლების პროტესტის შემდეგ ფინანსთა სამინისტრომ ჯერ 1 წლით გადაავა და ეს 1 წელი კი 1 ოქტომბერს იწურებოდა და ის ძალაში სწორედ ამ დროს უნდა შესულიყო. თუმცა ცვლილების მიხედვით საქართველოს საბაჟო ტერიტორიაზე ხორბლის შემოტანა, გატანა, მხოლოდ რკინიგზა და პორტების მეშვეობით აღარ იქნება შესაძლებელი და დაშვებული იქნება ყველა იმ ფორმით, რომელიც ბრძანების გამოცემამდე არსებობდა. საბოლოოდ ეს საკითხი 1 სექტემბრიდან ამოქმედებულ ახალ საბაჟო კოდექსში აღარ ჩაიწერა. შესაბამისად, ძალადაკარგულად გამოცხადდა ბრძანება, რომელიც 2018 წლის აგვისტოში ივანე მაჭავარიანის ხელმოწერით იყო გამოცემული. ამ თემასთან დაკავშირებით საქართველოს მწარმოებელთა ფედერაციის ხელმძღვანელმა ლევან სილაგავამ BMG-სთან საუბრისას აღნიშნა, რომ ფინანსთა სამინისტროს გადაწყვეტილებას მიესალმება, თუმცა თქვა, რომ მან მინისტრის ბრძანების გაუქმების შესახებ სამინისტროს ერთ-ერთი თანამშრომლისგან შემთხვევით შეიტყო, შესაბამისად ის მიიჩნევს, რომ უწყებას კერძო სექტორის ინფორმირებულობის მიზნით მეტი პასუხისმგებლობა უნდა გამოეჩინა. ამას ვთქვათ, მაცნედა ის ციფრი, რომელზეც რა გავლენა აქვს ლარის კურსსა და ინფლაციაზე შიდა ვალის ზრდას? ფინანსთა მინისტრის მოადგილეს კითხვა ამ კუთხით დაუსვეს გუშინ საკანონმდებლო ორგანოში. გიორგი კაკაულიძე ირწმუნება, რომ ბიუჯეტის დეფიციტი არ იზრდება, ვალის აღება ვერ მოახდენს გავლენას ვერც ერთ ლარის კურსზე და ვერც ფასების ზრდაზე. შეიძლება მის გავლენას, ანუ ვალის ჩანაცვლება, რამდენად ახდენს გავლენას ინფლაციაზე და შესაბამისად ვალუტის კურსზე, ნამდვილად არ ახდენს და გეტყვით რატომ, ვინაიდან ჩვენ თეორიაში როგორ შეიძლება მოხდეს, თუ ჩვენ დეფიციტს გავზდიდით და უფრო მეტი მოცულობით, მაღალი მოცულობის დეფიციტი გვექნებოდა, მაგ შემთხვევაში შეიძლება თეორიულად გავლენა გქონდეს ფულის მასაზე და ვთქვათ, რომ ამანი მოქმედა ინფლაციაზე. თუმცა პირველ რიგში რაც მაგ თეორიასაც უარყოფს ის, რომ როდესაც არსებობს ქვეყანაში რეფინანსირების ფანჯარა და რეფინანსირების განაკვეთი, რაც არ უნდა მეტი ფული დახარჯოს მთავარ ბიუჯეტმა, რეფინანსირების ფანჯარა ამას აბალანსებს. ანუ არც ერთ კომერციულ ბანკს არ ჭირდება ტყვილი ზედმეტი ფულის ქონა მის ანგარიშებზე, თუ მთავრობა მეტ დახარჯობს და კომერციულ ბანკებში დეპოზიტები ან მოცულობა თანხის გაიზრდება, მაგ შემთხვევაში რეფინანსირების ინსტრუმენტს არ იყენებს და ნაკლებ სესქს იღებს ეროვნული ბანკიდან. ანუ ეს არის ერთმანეთის დამბალანსებელი. ანაკლის სპორტამდე მისასვლელი გზის და რკინიგზის პროექტირება 7 მილიონამდე ჯდება. ესეც ფინანსთა მინისტრის მოადგილემ თქვა გუშინ დეპუტატ მამუკა ჩიქოვანის კითხვის საპასუხოდ. კაკაულიძის ინფორმაციით, პორტამდე მისასვლელი გზა და რკინიგზის პროექტირება წელს დასრულდება. ანაკლის სპორტამდე მისასვლელი გზის და რკინიგზის შემთხვევაში წელს ბიუჯეტში ჩადებული გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ პროექტირების ნაწილი, ამბობს კაკაულიძე და აღნიშნავს, რომ ეს გზა ჯდება დაახლოებით 350 მილიონი, სადაც 10-11 მილიონი ლარი იყო ჩადებული. პროექტირება კი წელს სრულად უნდა დასრულდეს. არ დაждდათ 11 მილიონი, დაახლოებით 7 მილიონ ლარამდე ჯდება პროექტირება მისი თქმით და მომდევნო წლის ბიუჯეტის წარმოდგენის შემდეგ უკვე გათვალისწინებული იქნება ამ ბიუჯეტში მშენებლობის დაწყების თანხა. ამასობაში ქვეშეთი კობის მაგისტრალის მშენებლობისათვის მთავრობას ესხს აზიის განვითარების ბანკისგან 26 წლის ვადით აიღებს. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ სესხის წლიური საპროცენტო განაკვეთი დაახლოებით 0.7%-ია, შეღავათიანი პერიოდი კი 11 წელი. აზიის განვითარების ბანკი გზის მშენებლობას 415 მილიონი დოლარი დააფინანსებს. პროექტის ჩამორიღებულება 558 მილიონი დოლარია, რომლის ნაწილსაც ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკიც დააფინანსებს და ბიუჯეტის თანადაფინანსება იქნება ასევე მცირე ნაწილი. ასევე ბათუმის სარფის ახალი გზის პროექტირებას დააფინანსებს აზიის განვითარების ბანკი. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ შემოვლითი გზის მშენებლობისათვის გამოყოფილი 108 მილიონი ევროდან თანხის ნაწილის 5 მილიონ დოლარამდე ეკონომია მოხდა და ეს თანხა მოხმარდება უკვე ახალი მონაკვეთისათვის ტექნიკურ-ეკონომიკურ დასაბუთებას და დეტალური პროექტის შედგენას.
მუნიციპალური განვითარების ფონდის ინფორმაციით კი საქართველოს მთავრობის დაფინანსებით ჯავახეთში ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში ფარავნის ტბასთან და წმინდა ნინოს მონასტერთან ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობის სამუშაოები იწყება. პროექტის ღირებულება 3 მილიონ ლარზე მეტია. პროექტის შესაქმნელად სატენდერო პროცედურები უკვე გავლილია. გამარჯვებული გამოვლენილი და სამუშაოები ოქტომბერში დაიწყება. ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში ასევე გათვალისწინებულია კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთან წმინდა ნინოს მონასტერთან ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობაც. ახლა უნდა მოგიყვეთ ერთ ქართულ ბრენდზე, რომელმაც საკმაოდ მნიშვნელოვანი წარმატების დაფიქსირება უკვე მოახერხა და მომავალში ალბათ კიდევ ბევრს მოგიყვებით მათზე. ბავშვის ტანსაცმლის კიდევ ერთი ქართული ბრენდი იაპონიაში ექსპორტისათვის ემზადება. ეშვი კიტსი ბაზარზე 2018 წელს გამოჩნდა და მომხმარებელს ბავშვის ტანისამოსის ფართო არჩევანს თავაზობენ. თუმცა იაპონია ბრენდის პირველი საექსპორტო ბაზარი ნამდვილად არ არის. BMG-მ კი სიახლეები, რა თქმა უნდა, არ გამოტოვა და ბრენდის მესოევრებისაგან მოისმინა, როგორი არის მათ მიერ განვლილი გზა და რას გეგმავენ მომავალში. ანუკა ჯოხაძე მოგუყვება დეტალებს. ფერადი, კომფორტული და ეკოლოგიურად სუფთა ტანისამოსი, რომელიც განურჩევლად სქესისა ყველა ბავშვის გემოვნებას ერგება. ჩემი აზრით, ამ ერთ წინადადებაში საუკეთესოდ იკვეთება ის მთავარი მახასიათებლები, რაზეც ეშვი კეცის იდეის ავტორებმა დაფუძნების დღიდან იფიქრეს. იდეამ გაამართლა და აი რატომ. ჩვენთვის მთავარია ნათელი ფერები იყოს მათ ცხოვრებაში და როგორც შეგვიძლია ისე ამას ტანსაცმელში გამოვხატავს ჩვენ. ასევე არის ორგანული ქსოვილისგან გაკეთებული დამზადებული ტანსაცმელი, რომელიც სპეციალურად ჩვენთვის იქმნება ეს ქსოვილი საზღვარგარეთ და ვცდილობთ რომ გავაკეთოთ ლიმიტირებული კოლექციები და ეს არ იყოს მას პროდუქტი. ბაზარზე, სადაც რთულია სასურველი და თანაც ეკოლოგიურად სუფთა ტანისამოსის მოძიება, დღეს დიდი პოპულარობით სარგებლობს ეშვი კიტსი. თუმცა მომხმარებლების კონტინგენტი იმაზე ბევრად დიდია, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. ფერადის შარვლები, მაისურები და ქურთუკები ძირითადად ევროპის ბაზარზე იყიდება. თუმცა არც ქუვეითში უჩივიან ეშვი კიტსის პროდუქციის ნაკლებობას. ეს ამბავი ჩვენთვის უკვე კარგად ნაცნობია. თუმცა სიახლეა ის, რომ ბრენდმა აწარმოეს საქართველოს მხარდაჭერით შეძლო და საქართველოში შეკერილი ტანსაცმლით იაპონელები დააინტერესა. ზაფხულში აწარმოეს საქართველოს მხარდაჭერით წავედით ჩვენ გამოფენაზე, რომელიც ჩატარდა ფლორენციაში, მისი სახელი იყო პიტი ბიმბო და ეს იყო რიგით 99 გამოფენა, ანუ საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი ადგილი იყო ჩვენთვის და მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის იქ მოხვედრა. წარდგენილი გქონდა გაზაფხული ზაფხული 2020-ის კოლექციები, რამაც ძალიან დიდი ყურადღება მიიქცია და მოწონება დაიმსახურა. სწორედ ამ გამოფენის ფარგლებში ჩვენ დავამყარეთ კონტაქტები იაპონიასთან და უკვე ეშვი კიტსი ემზადება იაპონიაში წასასვლელად. იაპონიისთვის მზადება უკვე დაწყებულია. შევიხედეთ სამკერვალოში, სადაც საექსპორტო პროდუქციაზე მუშაობა უკვე აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს. იაპონიაში საბავშვო ბრენდის შემოდგომა ზამთრის კოლექცია 2020 წლის დასაწყისში გაიგზავნება. ეხლა იკერება ბავშვის ტანსაცმელი 6 თვიდან 2 წლამდე. და არის ზედა ტანსაცმელი, როგორც ჰუდები, ესე ქვედა ტანსაცმელი შარვლები, არის კომბინიზონები, ბოდეები. კოლექცია არის მრავალფეროვანი. მასალა არის აბსოლუტურად ნატურალური. ასევე ახალი კოლექციისთვის ვემზადებით, გაზაფხულის კოლექციისთვის ჩანახატები უკვე არის მზად. ამის ნიმუშები შეიკერება ახლა ჯერ. მერე გავივლით, ყველაფერი დამუშავდება და ესეც მერე მასიურად ჩაეშვება. იაპონია უახლოეს გეგმებშია, თუმცა ეშვი კიტსი აქ არ ჩერდება. რიგშია საფრანგეთი და გერმანია. ამ ორ ქვეყანასთან ბრენდი უკვე მოლაპარაკებებს აწარმოებს. შესაბამისად, არც ის უნდა გაგუკვირდეს, რომ ეშვი კიტსის პროდუქცია მომავალში როგორც საფრანგეთში, ისე გერმანიაში გაიგზავნოს. გაჩერებას არც საწარმოოს საქართველოში აპირებენ და აღმოსავლეთის გულის მოსაგებად და საქართველოში წარმოებული დასაინტერესებლად შრომა და გარჯა გრძელდება. ქართული დელეგაციის ვიზიტის შემდეგ უკვე კორეის რესპუბლიკის ბიზნეს დელეგაციას ამჯერად აქ თბილისში უმასპინძლობთ. დღეს და ხვალ კორეის რესპუბლიკაში საქართველოს საელჩოს ინიციატივით საქართველოს-კორეის რესპუბლიკის იმპორტიორთა ასოციაციის წევრ 9 კომპანიას უმასპინძლებს. დაგეგმილი არის B2B შეხვედრები ქართულ კომპანიებსა და კორეულ იმპორტზე ორიენტირებულ კომპანიებს შორის და ამ ყველაფერს ორგანიზებას სააგენტო აწარმოო საქართველოში უწევს.
რას ველოდებით, რა გვინდა, რა შედეგი გვინდა რომ მივიღოთ, რა აინტერესებს კორეულ მხარეს საქართველოში და რა პოტენციალია. ამაზე უნდა ვისაუბროთ სტუმრებთან ერთად. მიხეილ ხიდურელი, აწარმოების საქართველოში დირექტორი და ჰონგ კვან ჰი, კორეის რესპუბლიკის იმპერატორთა ასოციაციის იმპორტიორთა ასოციაციის თავმჯდომარე შემოგვიერთდნენ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ მოგზაურობისთვის და ძალიან საინტერესო მასპინძლობას იმედია გავწევთ ჩვენ. ანა დავიწყოთ. მოდი მიშა, შენგან დავიწყებ. ვიზიტის შემდეგ ეს არის გაგრძელება იმ პრინციპში დაწყებული აქტიური მოლაპარაკებისა, რომელიც ქართულმა დელეგაციამ კორეაში დაიწყო. ვინ არიან ის ადამიანები, ვინც საქართველოში ჩამოვიდნენ, რატომ არის მათთვის საინტერესო საქართველო და ჩვენ რას ვთავაზობთ აქ თბილისში? კი ბატონო, მოგესალმებით, გიორგი, ანა. დიახ, ეს არის იმ რამდენიმე გააქტიურებული ვიზიტის შედეგი, რომელიც ჩვენ მქონდა კორეაში, იცით რომ მარტში ვიმყოფებოდით მინისტრთან ერთად, სადაც გავმართეთ საკმაოდ მაღალი დონის შეხვედრები, როგორც კორეის რესპუბლიკის იმპორტიორთა ასოციაციასთან, ასევე სხვა სახელმწიფო წარმომადგენლებთან. ამას მოყვა შემდეგ ჩვენი სეულში საკვებ და სასმელის გამოფენაზე 6 კომპანიის წაყვანა, რამაც ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია კერძო სექტორში, შესაბამისად სამთავრობო ურთიერთობები და შემდეგ უკვე კერძო სექტორში ქართული პროდუქტის გამოჩენამ და ძალიან დიდმა შრომამ, რომელიც საქართველოს საელჩომ გაწია კორეის რესპუბლიკაში, ჩვენ მოვახერხეთ ამ ადამიანების ჩვენთან ჩამოყვანა. როგორც თქვით, 9 კომპანია არის წარმოდგენილი. ეს კომპანიები არიან იმპორტიორები, რადგან არიან ამ ასოციაციის წევრები. ისინი არიან სხვადასხვა სექტორიდან, იქ არის როგორც რაღაცა ქიმიური პროდუქტები, ასევე რაღაც სამრეწველო პროდუქტები, გადამამუშავებელი პროდუქტები, წყალი, ღვინო. შესაბამისად, ჩვენ 36 ქართულ კომპანიას ვახვედრებთ აქეთა მხრიდან, სადაც გაიმართება B2B შეხვედრები, მათ ექნებათ ასევე შეხვედრა ჩვენს მინისტრთან. და მგონია, რომ ზუსტად ეს სისტემური მიდგომით, როგორიც ჩვენ სხვა ქვეყნებთანაც გვაქვს, დარწმუნებული ვართ, რომ ეს ვიზიტი უკვე კონკრეტულ შედეგებს მოიტანს და უკვე ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, რომ რაღაც კონკრეტული პროდუქტები და სერვისები კორეაში გაიყიდება. ფაქტია, 36 მიმართულება თქვენ უკვე კონკრეტული მიზეზებით გაქვთ არჩეული, რაზეც შეიძლება რომ იყოს მუშაობა გაგრძელებული, მაგრამ მინდა ჩვენ სტომარს ვკითხო, თქვენთვის რა არის საინტერესო და ის მიმართულებები, რომელზეც ახლა მიშასგან იყო ნახსენები, რატომ არის საქართველოში საინტერესო, რა სარგებელს ხედავთ საქართველოდან პროდუქტების კორეაში ჩატანის? There are many things. First of all, I would like to say thank you for the warm invitation. And right after my inauguration, my position last March, I had an honor to meet your delegation, including Mr. მივიღეთ ჩვენ დელეგაცია ეკონომიკის სამინისტროს, ასევე სავაჭრო ომბუდსმენი, ძალიან კარგი შეხვედრა ჩატარდა და თქვენი ელჩი კორეაში გახლავთ ბატონი ოთარ ბერძენიშვილი. გვეუბნებოდა, რომ საქართველოს უგურვებყოფა არ შეიძლება, როდესაც კავკასიის რეგიონზეა საუბარი და ჩვენ გვესმის, რომ საქართველოს საკმაოდ ლამაზი ქვეყანა, ბუნებით, მრავალი საინტერესო ისტორიული ადგილით, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ საქართველო არ არის კარგად ნაცნობი კორეელი ბიზნესმენებისთვის და საერთოდ კორეაში. იმედი მაქვს, რომ საქართველო ადრე თუ გვიან შეუერთდება ევროკავშირს და ევრობაზარს. და ამის შემდეგ ძალიან საინტერესო იქნება, საინტერესო რეგიონი გახდება კორეელი ბიზნესმენებისთვის, ინვესტიციებისთვის, აქ ობიექტების გასახსნელად, რათა ევროპულ ბაზარზე მოხდეს გასვლა. მეორე მხრივ, საქართველო არა მხოლოდ ლამაზი ქვეყანაა, არამედ იმედი მაქვს, რომ საქართველო პირველია მსოფლიოში, ესე ვთქვათ, პირველი ქვეყანა, რომელმაც ღვინო შექმნა და რომელიც საკმაოდ კარგად არის მიღებული კორეაში და ჩვენი დელეგაციის ერთ-ერთი კომპანია იმპორტირებას ახდენს ქართული ღვინის კორეაში და ჩვენ აქ ვიმყოფებით, რომ უფრო მეტი გავიგოთ საქართველოზე, საქართველოს პროდუქციაზე. ბოლო მარტის შეხვედრის შემდეგ შუა დღეზე გვექნება B2B შეხვედრები ბიზნეს კომპანიებთან, ქართულ ბიზნეს კომპანიებთან და ვფიქრობ, რომ ხშირად არის შეხვედრა საჭიროა და ასევე გარდა იმისა, რომ კორეული დელეგაცია ჩამოვიდა საქართველოში, ჯობია ქართული დელეგაციაც ჩაბრძანდეს კორეაში, რათა უკეთესად გაარკვიოს პოტენციალი
და ვფიქრობ, რომ იქიდან გამომდინარე ჩვენი დიპლომატიური ურთიერთობები 90-იანებში დაიწყო. შემდეგ წელს შემდეგ წლებში $500,000 მიაღწია, მაგრამ 2012 წელს $150 მილიონამდე ავიდა სავაჭრო ბრუნვა ჩვენ ქვეყნებს შორის, მაგრამ ვფიქრობ, რომ კვლავ და კვლავ არსებობს შესაძლებლობა გავაუმჯობესოთ მაჩვენებელი საქონელ ბრუნვის ორ ქვეყანას შორის, უნდა გავიგოთ პირველ რიგში კონკურენტუნარიანობა, ძლიერი პოზიციები ქართული პროდუქტების. და ვფიქრობ, ბიზნესის წარმოება შეიძლება ნდობაზე დამყარებით და უნდა გავისვათ ქართული ბიზნესები უკეთესად. მეორე მხრივ, ქართული ბიზნესმენებისთვის ეს არის 52 მილიონიანი ბაზარი. ძალიან მნიშვნელოვანი, პერსპექტიული, სამხრეთ კორეას გულისხმობ. სადაც ალბათ მას შემდეგ რაც თქვენ გააკეთებთ ინდიკაციას ძირითადი სექტორებისას, აი ამ შეხვედრებისას, როგორც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ბიზნეს გაერთიანება სამხრეთ კორეისა, არჩება ბატონო თავმჯდომარე კიდევ ერთი თემა, რომელიც უკავშირდება ჩვენ შორის თავისუფალ სავაჭრო კავშირებს და ურთიერთობას, რათა ბიზნეს შეუქმნათ კორეულს და ქართულ ბიზნესს კორეაში ის საშუალება მე მახსოვს ნუგზარ ქსოვრელმა, რომელიც სამხრეთ კორეაში ესწრებოდა ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მეღვინე არის, თუ არ ვცდები ახლა გეტყვი, ეს არის საუბარი იმის კომპანიის სახელი დამოუკიდებლად კორპორაცია კინძმარაული. რომ სწორედ იყო საუბარი, რომ ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობიდან გამომდინარე ეს გაცილებით დიდ ასე ვთქვათ, იმპულსს მისცემს აიმისოთ, რომ ეს ყველაფერი უფრო განვითარდეს. მე მგონია, რომ ამ თემაზეც ღირს რომ გავამახვილოთ ყურადღება. თქვენი მოსაზრებაც მაინტერესებს. თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ძალიან მნიშვნელოვანია და ამას რა თქმა უნდა თავის პოლიტიკური მხარე გააჩნია. ეს უნდა გავაკეთოთ ამას. მთავრობები აცხადებენ, მეორე მხრივ ბიზნეს სექტორი უფრო ხშირად უნდა უწვლიდეს ერთმანეთს ინფორმაციას. კორეა განვითარდა ძალიან სწრაფად, განავითარა ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად განვითარებადი ქვეყანა მსოფლიოში და გასულ წელს ციფრები ვნახეთ. კორეა 6 ლიდერი ექსპორტიორის შორის იყო და მე-9 იმპორტიორებს შორის მსოფლიოში. რაც ნიშნავს, რომ კორეის ბაზარი უზარმაზარია. არა მხოლოდ ღვინო საქართველოსთან დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი სხვა კონკურენტული პროდუქტები გაგაჩნიათ, კარგი პროდუქტები და ჩვენ უფრო უკეთესად უნდა გვესმოდეს. აი პროდუქციის შესახებ მინდა მოგიწვიოთ. ჩვენი ორგანიზაცია კოიმა ყოველ წელს ივნისის ბოლოს ახორციელებს გამოფენა გაყიდვას სხვა პროდუქციის 100-მდე ქვეყანა მონაწილეობს და რათა პროდუქტების წარმოდგენა მოხდეს საზოგადოებისთვის. ჩვენ ასევე უნდა გავცვალოთ დელეგაციები, გარდა ამისა ინფორმაცია, რათა უკეთესად გავიგოთ პროდუქტი შესახებ, ადამიანების შესახებ და ვფიქრობ, რომ შეგვიძლია გავიზარდოთ გაცილებით უფრო მეტად მხოლოდ $150 მილიონის მაჩვენებელზე, არამედ რამდენიმე მილიარდ დოლარზე შეგვიძლია გავიდეთ. Thank you. ფაქტია, რომ ყველანაირი წინაპირობა და საქმიანი ინდიკაცია არსებობს, აქტიური საელჩო, რომელიც ეკონომიკაზე, ბიზნესზე ორიენტირებულია, თქვენ მიყლებით ვიზიტს და ვიზიტისთვის არ ყოფილა და კოიმას თავმჯდომარის ჩამოსვლა ზუსტად ამის დასტურია. მას შემდეგ, რაც როგორც ასოციაციის ხელმძღვანელმა განაცხადა, ის გაეცნობა ჩვენს დამატებით ღვინის გარდა კონკურენტულ უპირატესობებს, შემდეგი ნაბიჯები შეიძლება თუ არა მორიგი ვიზიტი იყოს მიშა უკვე ადგილზე
წმინდა და პრაქტიკული საქმიანი თვალსაზრისით. და რა სჭირდება კერძო სექტორს, რომ თქვენგან დამოუკიდებლად დაიწყოს ახლა უკვე ამ კომუნიკაციის გაგრძელებაზე მუშაობა, მით უმეტეს ამ ორი დღის განმავლობაში იქნება ბევრი შეხვედრა და მათ აქვთ ფაქტობრივად პლატფორმა იმისათვის, რომ თავადი აქტიურონ და ეს შეხვედრები გაგრძელდეს უკვე მათი უშუალო კომუნიკაციით პირდაპირ შედეგებისათვის. კი ბატონო, აქ გიორგი სწორად აღნიშნე ის ფაქტი, რომ თვითონ კორეის რესპუბლიკის იმპორტ ასოციაციის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე პირადად იმყოფება საქართველოში, ეს ნიშნავს იმას, რომ არა მხოლოდ 9 კომპანია, რომლებიც ჩამოსული არიან, გაიგებენ ჩვენს შესახებ, არამედ მთლიანად ასოციაცია, რომელიც 8000-ზე მეტი კომპანიით შედგება. რაც შეეხება რაც ბატონმა ჰონგმა ბრძანა, რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგზავნებთ ურთიერთობას და ეს იყო პირველი ნაბიჯი, მე მგონი ისტორიულადაც ძალიან პირველი მასე ესეთი რანგის ვიზიტი იყო, შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა დავესწრებით გამოფენას კორეაში, რომელიც მათი ეგიდით იმართება. ჩვეულებრივად როგორც გვაქვს ისეთი პრინციპი გვექნება და აუფინანსებთ კომპანიებს დასწრებას. რა თქმა უნდა, ამას სჭირდება ძალიან დიდი მომზადება, თქვენ იცით რომ ჩვენ გვაქვს ექსპორტის მზაობის ტესტი. რადგან ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც სახელმწიფო სახელით კომპანიები მიყვავს, მათ უნდა გქონდეთ წარმადობა და ხარისხი ისეთი, რომ დააკმაყოფილოს კორეის ბაზარი. ეს არის პირველი ნაბიჯი, რომელსაც აუცილებლად მივყვებით. თქვენ იცით, რომ ჩვენი როლი არის ბიზნესის განვითარება და ექსპორტის ხელშეწყობა. რა თქმა უნდა, აქ ძალიან დიდად არის დამოკიდებული თვითონ კომპანიებზე, თუმცა ჩვენ წინასწარ კარგად გვყავს შერჩეული ერთმანეთის პროფილები კომპანიებს გადაუგზავნებთ, როგორც კორეულს, ასევე ქართულს და ეს შეხვედრებიც, როგორც გიორგი მაგნიშნა, არ იქნება შეხვედრისთვის იქნება კონკრეტული. ჩვენ ჩამონათვალიც გვაქვს გაკეთებული, რაც შეიძლება საზოგადოებისთვის იყოს საინტერესო იმ პროდუქტების, რასაც აქვს მეტი პოტენციალი. ძირითადად, რა თქმა უნდა, ეს არის საკვებსასმელი, თუმცა ასევე ძალიან დიდი არის ზოგადად იმპორტი კორეაში ფეხსაცმლის და ტანსაცმლის. შესაბამისად, თქვენ იცით, რომ ჩვენ რამდენიმე ჩვენივე ბენეფიციარი აწარმოებს საკმაოდ მაღალი ხარისხის პროდუქტებს, როგორიც არის მაგალითად ჩანთები, ფეხსაცმელები და ეს ყველაფერი ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ზოგადად აზიაში. ამიტომ მე ველოდები ძალიან კარგ და საინტერესო ვიზიტს, ჩვენ მაქსიმალურად დავრჩებით ხელშემწყობი, რადგან ნებისმიერ შემთხვევაში სულ ამას ვიძახით, ეს არის პროცესი. ამ პროცესს უნდა გაყვე ბოლომდე და არ გააცივო, სანამ თვითონ პროცესი რელსებზე არ დადგება. რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ეს პროცესი რელსებზე არ დგას, თუმცა მალე დადგება. ასოციაციის შეხვედრები მთავრობის დონეზე შედგა თუ იწყება? ასოციაციის შეხვედრა დღეს ექნება ბატონ ჰონგ შეხვედრა ჩვენს მინისტრთან, ეკონომიკის მინისტრთან და შესაბამისად თვითონ აღონიზებაზეც იქნებიან მინისტრის მოადგილეები, გავაკეთებთ პრეზენტაციას ზოგადად საქართველოს საინვესტიციო პოტენციალზე, რათა ამ ვიზიტს ქონდეს მაქსიმალურად დიდი ეფექტი. ჩვენი საუბრის ბოლოს მინდა შევეხო ერთ თემას, ვისარგებლებ თქვენი აქ შეხვედრით, მე თქვენი გრაფიკი ძალიან დატვირთულია და შესაბამისად ამ თემაზე ცალკე კომენტარი არის რთულად გასაკეთებელი. მე ვიცი, რომ სააგენტოს აწარმოე საქართველოში აქვს პოზიცია სახელმწიფო აუდიტის ბოლოდროინდელ დასკვნასთან დაკავშირებით, რომელიც აწარმოე საქართველოსთვის შეეხებოდა და ის ადრე თუ გვიან ეს ამას ცხადია გადაწყვეტს თქვენი კომუნიკაციების გუნდი და სამინისტრო თქვენთან ერთად. ეს გახდება საჯარო, თუმცა მე მსურს თქვენი პოზიცია გადაცემის ფარგლებში, რას უპასუხებდით იმ დასკვნას, რომელიც გაჟღერდა აუდიტის სამსახურისგან, თქვათ იმ პრეტენზიებზე, მოდი ესე ვიტყვი, რაც მათ წარმოთქვეს. რა თქმა უნდა, ეს არის მგონი ძალიან ჯანსაღი პროცესი და ძალიან მისასალმებელიც იმ კუთხით, რომ რა თქმა უნდა, ყოველთვის აუცილებელია, როდესაც ჩემ გარე მხარე აკეთებს შენზე მონიტორინგს, ჩვენ ყველა რეკომენდაციაზე პასუხი გაცემული გვაქვთ, რეკომენდაციების ნაწილი, უმეტესი ნაწილი გათვალისწინებული გვაქვს, ჩვენთან უკვე ოფიციალურად სტრუქტურაში შეიქმნა მონიტორინგის და ანალიტიკის დეპარტამენტი, რომელსაც ექნება ძალიან დიდი როლი როგორც მედიასთან კომუნიკაციის მიწოდების კუთხით, ასევე ყველა პროგრამის დეტალური მონიტორინგის კუთხით. რაც შეეხება მეორე კომენტარს, ეს ეხებოდა ჩვენი საოფისე ფარტს, რომელზედაც ასევე კომუნიკაცია ჰქონდა სახელმწიფო აუდიტთან, აქაც მოგახსენებთ, თქვენ იცით, რომ ჩვენ ვართ სააგენტო, რომელიც ძალიან მაღალი რანგის დელეგაციებს მასპინძლობს, რასაც პირდაპირ გავლენა აქვს ხოლმე შემდეგ მათი გადაწყვეტილებების მიღებაზე. შესაბამისად, ისე როგორც ყველა ქვეყანაში, ჩვენი სააგენტო საოფისე ფარტს ქირაობს ლოკაციას ცენტრში, რომელიც დაახლოებით გამოდის $17 კვადრატული მეტრი, რაც მოგეხსენებათ თბილისის ცენტრისთვის. 17-დან 25-მდე არის რანჟი. ანუ ვიტყოდი, რომ საბაზისო სტანდარტულ ფასზე ნაკლებად ოდნავ დაბალს ვიხდით იმ ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ ვიყოფებით. შესაბამისად, პასუხები არის ძალიან ცალსახა. გასაგებია. მე წარმატებები მინდა უსურვო ასოციაციას და მადლობა მას ჩამობრძანებისთვის და მიხარია, რომ ბიზნესი ყოველთვის ისე აქტიურად ავსებს ყველანაირ სახელმწიფო მიმართებებს და წიაღსვლებს საიმისოთ, რომ დაიწყო ძალიან საინტერესო პროცესი და უერთდები თქვენს ასე ვთქვათ გზავნილს, რომ კორეა
ძალიან დიდი შესაძლებლობის ქვეყანაა და საქართველო კი ასევე არის დიდი შესაძლებლობის და სიახლეების ქვეყანა კორეასთვის და იმედია რომ ამ დღეებში თქვენ ბევრ დამატებით სასიამოვნო საქმიან სიახლეს აღმოაჩენთ ქართული ღვინის გარდა. Okay, of course. Since this is our first time, იმიტომ რომ ეს არის პირველად ჩვენი ჩამოსვლა კოიმასი საქართველოში, როგორც თქვენ ბრძანეთ, ბევრი რამ შეიძლება, რაც შეიძლება აღმოაჩინოთ. ერთად ვაწარმოოთ საქართველოს და კორეამ. ეს არის თავისებურად გახსნის პერიოდი ჩვენთვის, ჩვენი ორგანიზაციისთვიდან, საქართველოს აღმოჩენის. უფრო ხშირად უნდა ჩამოვდიოდეთ და მივიღოთ მეტი ინფორმაცია და თუ წარმატებით საქართველოს გაწევრიანდება ადრეთებიან ევროკავშირში, უნდა დავიწყოთ პროდუქტის იმპორტირება, ექსპორტირება ქვეყნებს შორის. ეს რა თქმა უნდა საშუალებას მოგვცემს ინვესტიციები ჩავდოთ საქართველოში. ევროპულ ბაზარზე გასასვლელად. სავაჭრო მოცულობა გაიზრდება ორ ქვეყანას შორის და იმედი გვაქვს რომ მეტი კორეელი ჩამოვა საქართველოში, რათა ისიამოვნოს ამ ლამაზი ბუნებით და უფრო მეტი შეიცვალოს საქართველოში. ვიდრე სრულად შეუერთდებით ევროპის ყველა სტრუქტურას პოლიტიკურ თუ სხვა დონეზე, დარწმუნებული ვარ ნაწილობრივ უკვე იცით თუ არა და დღეს კიდევ უკვე დეტალებში გაიგებთ საქართველოს უპირატესობებს ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე DCFTA-ის იმ საშუალებებს, რომელიც დარწმუნებული ვარ უკვე შექმნის ძალიან მყარბაზის და მიმზიდველობას კორეული კომპანიებისთვის, საიმისოდ რომ უკვე დაიწყოთ საქართველოში ინვესტირება Made in Georgia-ს ბრენდის ქვეშ. ეს ის საშუალება არის, რომელსაც ვიდრე სრულად გავწევრიანდებით უკვე შეგიძლიათ გამოიყენოთ. წარმატებებს გისურვებთ და დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა იმის რომ იყავით ჩვენთან ერთად. მიხეილ ხიდურელი, აწარმოეს საქართველოში დირექტორი, ჩვენი ძალიან ხშირი სტუმარი და მადლობა მას მობრძანებისთვის და ჰონკვან ჰი, იგი კორეის რესპუბლიკის იმპორტიორთა ასოციაციის საკმაოდ გავლენიანი ბიზნეს ასოციაციაა, მინდა რომ ყველა მიცოდეთ, კოიმა. მისი თავმჯდომარე გახლდათ საქმიანი დილის სტუდიაში. ჩვენ მალე მოგვიწევს რეკლამაზე გასვლა, მაგრამ მანამდე არის კიდევ ერთი საინტერესო ინტერვიუ. აზიუელ პარტნიორებთან ვრჩებით. ანეკლიის კონსორციუმში იყო დიდი სტუმრიანობა მიმდინარე კვირის განმავლობაში. კონსორციუმმა იაპონიის დელეგაციას უმასპინძლა, რა დროსაც სტუმრებმა ანეკლიის სიტის გასაშენებელი ტერიტორია ადგილზე მოინახულეს, მთავრობის წევრებთან გამართეს შეხვედრები და 6 თვიანი სამუშაოსთვის ათვლაც დაიწყო. ეკონომიკის ვაჭრობისა და ინდუსტრიის სამინისტროს მიერ ანეკლიის სპეციალური ეკონომიკური ზონის ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთების კვლევის ჩასატარებლად გამოყოფილი გრანტის ფარგლებში იაპონიის წამყვანი ინჟინრული საკონსულტაციო კომპანია Nippon Koei ანეკლიის დეტალურ კვლევას ჩაატარებს. გეგმებზე სტუდიაშიც ვისაუბრეთ რამდენიმე დღის წინ ანეკლიის სიტის აღმასრულებელი დირექტორთან და იაპონელ სტუმრებთან ერთად, თუმცა ლევან თაღიაშვილმა მოახერხა და პროექტის დეტალებზე ფონპენ სეზის აღმასრულებელ დირექტორთან ჩაწერა ვრცელი ინტერვიუ, რომელსაც საქმიანი დილის მაყურებელს ვთავაზობთ. ბატონო უემაცო, პირველ რიგში გითხარით, როგორ მოგწონთ საქართველო? საქართველო მომწონს, ადამიანების საკვები, ღვინო, ამინდი, ყველაფერი შესანიშნავია. თქვენს ქვეყანას უკვე მეოთხედ ვსტუმრობ. გთხოვთ მოგუყეთ თქვენი და თქვენი კომპანიის გამოცდილების შესახებ. რა საქმიანობდით კამბოჯაში? ჩვენი კომპანია დეველოპერული და ოპერაციული საქმიანობითაა დაკავებული სპეციალურ ეკონომიკურ ზონაში. ვამზადებთ შესაბამის ინფრასტრუქტურას, იქნება ეს წყალგაყვანილობა, გზები, ტელეკომუნიკაციები და ასე შემდეგ. რამდენი წელია რაც ამ საქმიანობით ხართ დაკავებული? კამბოჯაში ჩვენ 13 წლიანი გამოცდილება გვაქვს. 2007 წელს წავედი იქ, გვსურდა ახალი ტიპის კომპანიების შემოყვანა თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში. მაგალითად, ავტომობილების ნაწილების მწარმოებელი ბრენდების, სხვადასხვა ელექტრო და მექანიკური მოწყობილობების მწარმოებლების. თუმცა ასეთი მასშტაბის კომპანიებს სჭირდება შესაბამისი ინფრასტრუქტურა. სწორედ ამას უზრუნველყოფთ კამბოჯაში. What is your mission in Georgia? რა არის თქვენი მისია საქართველოში და რატომ გადაწყვიტა თქვენი ქვეყნის ეკონომიკის სამინისტრომ საქართველოში მასშტაბური კვლევის ჩატარება? Georgia for me საქართველო მე თქვენი სუმოისტის ტოჩინოშინის წყალობით გავიცანი. ასე რომ, როდესაც ქეთი ბოჭორიშვილისგან, ანაკლიის სიტის აღმასრულებელი დირექტორისგან ელექტრონული პოსტა მივიღე, გარკვეული ინფორმაცია უკვე მქონდა თქვენ შესახებ. გულწრფელად რომ გითხრათ, თქვენი ქვეყანა საკმაოდ შორსაა იაპონიისგან, თუმცა ჩვენ მოხარულები ვიქნებით თუ გაგიზიარებთ ჩვენს გამოცდილებას. გარდა ამისა, ვთვლით, რომ ანაკლიის პროექტს უდიდესი პოტენციალი აქვს. ჩვენ კონსორციუმს დავეხმარებით ინფრასტრუქტურის მომზადებაში, რათა მათ შეძლონ სხვადასხვა ლოჯისტიკური თუ მწარმოებელი კომპანიების შემოყვანა.
როგორც თქვენ აღნიშნეთ, საქართველოს ძალიან შორსაა იაპონიიდან. რა დაინახეთ განსაკუთრებული ჩვენს ქვეყანაში, რამაც ეს ფაქტორი გადაწონა და აქ ბიზნესის კეთება გადაგაწყვეტინათ. მე მოხიბლული ვარ მთავრობის ეფექტური მუშაობით. მეც ვფიქრობ, რომ თქვენი მთავრობა იაპონიის ხელისუფლებაზე უფრო სწრაფად და ეფექტურად მოქმედებს. ანუ თქვენ ამბობთ, რომ მათთან კომუნიკაცია გაცილებით მარტივია? დიახ, გაცილებით უფრო ნაკლები ბიუროკრატია. ჩვენ სამხრეთ აზიის ქვეყნებში მთავრობებთან ურთიერთობის დიდი გამოცდილება გვაქვს, რადგან იაპონური კომპანიები სხვადასხვა ქვეყნებში ოპერირებენ, როგორიცაა მაგალითად ჩინეთი, სინგაპური, ინდონეზია, ფილიპინები. სინგაპურის გარდა თითქმის ყველგან ჩვენი მთავარი გამოწვევა ადგილობრივ ხელისუფლებასთან მოლაპარაკებაა. და საქართველოში გიადვილდებათ ეს პროცესი? კი, ნამდვილად უფრო მარტივია მთავრობასთან ურთიერთობა. საქართველოს შესახებ ძალიან ცოტა იაპონელმა იცის. ამიტომ ვეცდებით, რომ თქვენს ქვეყანას პოპულარიზაცია გაუწიოთ და ვთქვათ, რომ აქ ბიზნესის კეთება მარტივია. თქვენი აზრით, რა ტიპის იაპონური ბიზნესები დაინტერესდებიან ანაკლიაში ჩამოსვლით? ძირითადად ლოჯისტიკური და გადამზიდი კომპანიები. ჩვენი ძალისხმევა სწორედ მათკენ იქნება მიმართული. მოდით პროექტზე ვისაუბროთ. რა პოტენციალი აქვს ანაკლიის პორტს და თავად საქართველოს ანაკლიესთან ერთად? მისი განვითარება აღმოსავლეთის და დასავლეთის დაკავშირებას შეუწყობს ხელს და პროცესებს გაამარტივებს. ჩვენი როლი კი ზუსტად ამის ხელშეწყობაა. მაგალითად, მხოლოდ კამბოჯაში შევძელით 20,000 სამუშაო ადგილის შექმნა. საექსპორტო პროდუქტის ღირებულება კი $400 მილიონ აჭარბებს. ვეცდებით იგივეს საქართველოშიც მივახციოთ. და ბოლო კითხვა, რა იქნება თქვენი რჩევა საქართველოს როგორც კერძო, ისე საჯარო სექტორისთვის? რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ საქართველოში ბიზნესის კეთება უფრო კომფორტული გახდეს? ჩვენი პოზიციაში არ ვართ, რომ რჩევები მოგცეთ. უბრალოდ გვსურს ჩვენი გამოცდილება გაგიზიაროთ. თქვენგანაც ძალიან ბევრს ვსწავლობთ. რისი თქმაც შემიძლია ისაა, რომ ხედვა აუცილებლად მასშტაბური უნდა იყოს. თუმცა უნდა გვესმოდეთ, რომ დიდი პროექტები ერთ დღეში არ კეთდება. ეს ყველაფერი ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა მოხდეს და ამის გააზრება აუცილებელია. ჩვენ ცხადია, გენერალური გეგმა გაკეთებული გვაქვს, თუმცა თავდაპირველად მხოლოდ 50-100 ჰექტარი უნდა განვავითაროთ. თუ საწყისი ტერიტორია ამუშავდება, მაშინ გადავალთ შემდეგ ეტაპზე. ამგვარი მიდგომა ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესის წარმატებისთვის. Thank you so much. Arigatou gozaimasu. დიდი მადლობა. ამ წუთებში საქართველოს ბანკის ორგანიზებით საქართველოს საინვესტიციო შესაძლებლობებთან დაკავშირებით კონფერენცია იმართება, რომლის მიზანიც არის ის, რომ ინვესტორებმა უკეთ გაიცნონ საქართველოს როგორც რეგიონში გამორჩეული საინვესტიციო ქვეყანა. ვინ ესწრება ღონისძიებას, რა შედეგებზეა ის ორიენტირებული? მარიამ ადამია გვერდება დილიდან პირდაპირ ეთერში უშუალოდ ღონისძიებიდან. მარიამ, დილა მშვიდობისა. მაშინ კარგი, სანამ ეს ჩართვა გამზადდება, მანამდე მოდი ძალიან მაგარია, რომ ყოველთვის არის. ზოგადად მაგარია, რომ ის არსებობს. ყველაზე მაგარია, რომ ის ასევე არსებობს და ხშირად ექსკლუზიურადაც BMG-ისთვის. ჩემთვის ის არსებობს 27 წელიწადია ალბათ. თუ შემეშლება თვითონვე შემესწორებს. რადგან დღეს ის უძღვება ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საქმეს და ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და რაც თავარია ხშირად მარტოობაში დარჩენილ ორგანიზაციას, რომელიც ტიპიურად სხვა ფასეულობებს, ტიპიურად სხვა ცოდნას უკეთებს ამ ქვეყანაში, არა მხოლოდ დისტრიბუციას, არამედ რეალურად შემოაქვს ეს ცოდნა ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანების ხელით და ტვინებით. ნინო ევგენიძესთან უნდა გავაგრძელოთ საქმიანი ეთერი, ის საქმიან მაყურებელს სწორედ სტენფორდის უნივერსიტეტში არსებული დემოკრატიის განვითარებისა და კანონის უზენაესობის ცენტრის, ეს არის CDDRL და EPRC-ის ერთობლივად მომზადებული ლიდერთა განვითარების აკადემიის დაწყებას გვაცნობს, თითქოს აკავდა საქმე აქამდე და აგერ კიდევ დაიმატა და სწორედ ნინო ევგენიძე არის ჩვენი სტუმარი. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. გიორგი გავწითლდი. ისეთი წარდგენა გამიკეთება. ცოტა გადაამეტებ. მაგრამ ძალიან მიხარია თქვენთან რომ ის რაც ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი აკეთებს ყოველთვის და ავტომატურ რეჟიმში იქნება BMG-სგან მხარდაჭერილი. მადლობა ნინო, ყველაფერთვის რასაც აკეთებ. მოდი აკადემიაზე, რა გადაწყვიტეთ და რამ გადაგაწყვეტინათ უფრო სწორად მისი შექმნა?
უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. მოგეხსენებათ, მეოთხე წელია უკვე ლიდერთა განვითარების აკადემიას ყოველ წელიწად ვაცხადებთ სტენფორდის უნივერსიტეტთან ერთად. და ეს არის უნიკალური შესაძლებლობა და კურსი, რადგანაც მთელი მსოფლიოს, ასე ვთქვათ, ინტელექტუალური კორიფეები ამ მიმართულებით იქნება ეს პოლიტიკის მეცნიერებები, ეკონომიკის თუ ზოგადად დემოკრატიის გურუები ჩამოდიან ამ კურსისთვის შერჩეული ხალხის, ასე ვთქვათ, ცოდნის გადაცემის მიმართულებით. ეს გახლავთ ძალიან ისეთი ერთკვირიანი, ძალიან მნიშვნელოვანი კურსი, რომელიც ყოველ წელს სტარდება საქართველოში და საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, სადაც სტენფორდმა გადაწყვიტა, რომ ეს კურსი, ასე ვთქვათ, ყოფილიყო და განხორციელებულიყო. კურსი თავს უყრის არა მარტო საქართველოს მასშტაბით, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით დემოკრატიის, ასე ვთქვათ, ლიდერებს. არის კურსი შედგება, ასე ვთქვათ, სახელმწიფო მოხელეების უმაღლესი თანამდებობის პირებისგან, ბიზნესის, ასე ვთქვათ, მფლობელებისგან ან მათი CEO-ებისგან და ასევე სამოქალაქო საზოგადოების ლიდერებისგან, რადგანაც თქვენ თვითონაც მოგეხსენებათ, ყველა ნორმალურ ქვეყანაში გადაწყვეტილებების მიღების პროცესში ამ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სექტორების და სხვადასხვა მოთამაშეების ჩართულობის გარეშე ვერ მიიღება ისეთი, ასე ვთქვათ, პოლიტიკის და რეფორმების დღის წესრიგი, სხვანაირ შემთხვევაში ეს სასურველ შედეგს ვერ მიაღწევს. ამიტომაც ეს კურსი იძლევა სწორედ აი ესეთი, ასე ვთქვათ, რა ქვია, უნარჩვევების და ღირებულებების მიღების საშუალებას პირველი ხელიდან და ფრენსის ფუკუიამა მოგეხსენებათ ამ კურსს მეოთხე წელია უკვე საქართველოში უძღვება და არა მარტო საქართველოში, მსოფლიოს 27 ქვეყანაში ტარდება. მას მერე რაც ჩვენთან ესე თქვი ძალიან გაამართლა ამ კურსმა და შარშან მაგალითად ყავდა პარლამენტის წევრები არგენტინიდან, ბრაზილიიდან, კუვეიტიდან, რომლებიც ამ კურსში მონაწილეობას იღებდნენ. უკრაინის პარლამენტის 3 დეპუტატი ყავდა გერმანიიდან მონაწილე, იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ საფრთხე იმისა, რომ დემოკრატიაზე შეტევა ხორციელდება, უკვე მარტო საქართველოს ან უკრაინის პრობლემა კი არ გახლავთ, მთელი მსოფლიოს პრობლემა არის და ამიტომ ამ ძალების გაერთიანება ადამიანებისა, რომელთათვისაც დემოკრატიული პროცესები, კანონის უზენაესობა და თავისუფლება არის უმთავრესი ღირებულება, სწორედ ამ ადამიანების თავმოყრა ხდება და რაღაცა დიდი, ასე ვთქვათ, გუნდის შექმნა ადამიანებისა, რომლისთვისაც ეს ღირებულებები ძალიან მნიშვნელოვანია. მოგეხსენებათ 100, ასე ვთქვათ, მონაწილე უკვე კურსდამთავრებული ამ პროგრამას უკვე ყავს საქართველოში. და წელს მოკლედ 30 კაც კიდე შეგვემატება 130 გავხდებით, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით. ხდებიან ეს ადამიანები ამ კურსზე? არის ჩვეულებრივი კონკურსი, მოგეხსენებათ, ელექტრონული აპლიკაციის შევსება ხდება. შეგიძლიათ ჩვენ ვებგვერდზე ნახოთ ეს აპლიკაცია 3w.eprc.g 11 ოქტომბრამდე გახლავთ, ესე ვთქვათ, ბოლოვა და აპლიკაციის შევსებისა, ელექტრონული აპლიკაციაა, საკმაოდ მარტივი და მოქნილი. ოღონდ რა თქმა უნდა, კარგად უნდა ჩამოაყალიბოთ ის მთავარი, ასე ვთქვათ, მიზანი, ვისთვის გჭირდება თქვენ ამ კურსის განხორციელება, იმიტომ რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, არანაირ კომპრომისებზე არ მივდივართ. ეთქობა 2 წლის წინ კარგად ჩამოვაყალიბე. ამათ თანამდებობის პირების მიმართ, იმიტომ რომ თუ კარგად არ არის დაწერილი და თუ კარგად არ ემსახურება იმ მიზანს, რა მიზნისთვისაც ეს კურსი არსებობს, ასე მარტივად ამ კურსში მოხვედრა ვერ მოხდება, იმიტომ რომ შარშან 500-მდე განცხადება შემოვიდა და მოგეხსენებათ, მხოლოდ ქართველებისთვის მხოლოდ 20 ადგილი იყო, რაც იმას ნიშნავს, რომ საკმაოდ მაღალია ინტერესი და ესეთი უნიკალური შესაძლებლობა, რომ უფასოდ გაიაროთ ის კურსი, რომელიც შეიძლება სტენფორდში ან სხვა ქვეყანაში ძალიან გაცილებით კი არა, ძალიან ძვირი დაგიждდებოდათ. ამიტომ გამოიყენეთ, მე ვფიქრობ, ეს უნიკალური შესაძლებლობა იმისთვის, რომ გახდეთ ლიდერთა განვითარების აკადემიის მეოთხე კოჰორტის წარმომადგენლები. ბოლო ვადა, მოდი ესე ვთქვა, ჩვენი საუბრის ბოლოსკენ აი ეს დეტალებიც, იმიტომ რომ ჩვენთან ყველაფრის ბოლო დღეს უყვართ შევსება და მე მოგაწყდებიან ხოლმე. ხო, 11 ოქტომბერი არის აპლიკაციების შევსების ბოლოვა და კურსი თავად დაიწყება 4 ნოემბრიდან 8 ნოემბრის კვირაში და ბატონი ფრენსის ფუკუიამა, რა თქმა უნდა, ამ კურსის ხელმძღვანელია. კურსის ფარგლებში დაგეგმილი იქნება
ღამის საუბრები დემოკრატიაზე, თავისუფლებაზე, რა თქმა უნდა, გვეყოლება სხვა ძალიან მაღალი დონის, ასე ვთქვათ, სპიკერები, ისეთი როგორიც არის დევიდ კრამერი, კენტ ვეივერი და ასე შემდეგ, რომლებიც ყველა ეს ადამიანები ძალიან ცნობილი, ასე ვთქვათ, ლექტორები და პოლიტიკის შემქმნელები არიან თავის ქვეყანაში სხვადასხვა მიმართულებით. ვფიქრობ, უნიკალური შანსი იქნება კიდევ ერთხელ ქართული, ასე ვთქვათ, საზოგადოებისთვის, რომ გამოიყენოს ეს შანსი იმისთვის, რომ გავაფართოთ წრე დემოკრატიის. როგორც 2017 წლის ამ, ასე ვთქვათ, კურსდამთავრებული ალუმნი, ესე ვარ, ხო? ლედელი ვარ. კი, ლადელი. ლადელი, ოკეი, ლადელი ვიქნები. ლადა, ხო და ლედია. ხო და მაგრამ ნუ რაც არის. ძალიან მაგარი რამეა. ხო, კიდევ ერთხელ ვამბობ, მართლა გიზიარებ პირად გამოცდილებას, რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი კრიტერიუმებით ხდება გადარჩევა და ნუ მიიყვანთ მაინდა-მაინც 11 ოქტომბრამდე, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც უსწრდებიან მე თითოეულ თქვენ განაცხადს, საკმაოდ სერიოზული შრომის და კრიტერიუმების დაჯამება უწევთ თითოეულ თქვენ განაცხადთან დაკავშირებით. უბრალოდ არ გაუშვათ ეს შანსი ხელიდან, სწრახან სტენფორდი მორიგჯერზე არის საქართველოში. და ასეთ შეთანხმებას აძლევს სრულებს. მადლობა ნინო ევგენიძეს ეკონომიკური პოლიტიკის წარმატებები ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრს. მადლობა მის აღმასრულებელ დირექტორს სტუმრობაში. ჩვენ კიდევ ერთი საინტერესო ამბავი გვაქვს ჩვენი მაყურებლებისათვის გასაზიარებელი. პირველად საქართველოში აჭარა ჯგუფი დიზაინ ჰოტელსის წევრების წლის ღონისძიებას არენას მასპინძლობს და 300-ზე მეტი სასტუმროს მფლობელსა და წარმომადგენელს მოიცავს ეს ღონისძიება, რომელიც მომავალში ხელს შეუწყობენ საქართველოს პოზიციონირებას საერთაშორისო ბაზარზე, ტურისტულ სექტორში და ეს შესაძლოა მნიშვნელოვანი იყოს ქართული პროდუქციის ექსპორტისთვისაც. რას გულისხმობს ეს მასშტაბური კონფერენცია არენა, რას თავაზობს ჩამოსულ სტუმრებს? მარიამ ადამია არკოვდა მათთან ერთად იმ პროგრამის დეტალებს, რომელიც მათთვის სპეციალურად მომზადდა და მოდით ვნახოთ შედეგები გუშინდელი დღისა. დღეიდან საქართველოს სულ მცირე 300 ელჩი შეემატება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც თავიანთ ქვეყანაში სტუმართ მასპინძლობის სფეროში ქმნიან ტრენდებს და აყალიბებენ არქიტექტურისა და დიზაინის მიმართულებით ახალ სტანდარტებს. ამჯერად კი ისინი საქართველოს და მხოლოდ ქართულ პროდუქციას გაიცნობენ. სტუმრების პირველი გაჩერება თბილისია. ღვინო, ხინკალი, ჩურჩხელა, ჩვენი ყველა სავიზიტო ბარათი ერთი დღით ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის ეზოში განთავსდა და ვანახეთ ის, რაც რეალურად არ გვეშლება. ვიცით, წლებია გამოგვარჩევენ და რომლის საშუალებითაც ვიმკვიდრებთ თავს მსოფლიო რუკაზე. ეს ჩვენი სტუმართ მასპინძლობაა. გვინდოდა რომ გაეცვა ქართული პროდუქცია, რა გვაქვს სოფლის მომდევნო პროდუქცია, იმიტომ რომ ისინი არიან ადამიანები, რომელმაც თვითონ წვითავენ რა უნდა იყიდაოდეს მათ სასტუმროში. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ხელშეუწყობს ადგილობრივ წარმოებას, იმიტომ რომ ვაჩვენებთ ყველა იმ პროდუქტს, რაც გვაქვს, რასაც ვაწარმოებთ ქართული ფერმერები. ღონისძიების ფარგლებში ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის ეზოში წარმოდგენილი იყო ქართველი ფერმერების პროდუქციის გამოფენა გაყიდვა, სადაც სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ დაეგემოვნებინათ საქართველოში წარმოებული პროდუქტი და ენახათ ქართველი მეწარმეების მიერ შექმნილი პროდუქცია. ამიტომაც აღნიშნული ღონისძიება კარგი პლატფორმაა როგორც პროდუქციის წარმოჩენის, ასევე საექსპორტო ბაზრის ათვისების მიმართულებითაც. პირველად მიეცათ ჩვენ ფერმერებს საშუალება იმისი, რომ პირდაპირ ქონდეთ შეხება დიზაინ სასტუმროების მეპატრონეებთან, ვინც არის გადაწყვეტილების მიმღები. ეს ვფიქრობ, რომ კარგი პრეცედენტია იმისთვის, რომ საექსპორტო ბაზარი ჩვენმა ფერმერებმა აითვისონ, აღარ დაჭირდეთ ის ბიუროკრატია, რომელიც სხვადასხვა ასე ვთქვათ პროდუქტის ექსპორტს სჭირდება. იქიდან გამომდინარე, რომ დიზაინ სასტუმროების მეპატრონეები თვითონ იღებენ გადაწყვეტილებას, რა უნდათ რომ საქართველოსდან წაიღონ და ეს არის კარგი შესაძლებლობა როგორც ფერმერებისთვის, ასევე ადგილობრივი მეწარმეებისთვის წარმოაჩინონ თავიანთი პროდუქტი და მიეცეთ საშუალება იმისი, რომ თავისი პროდუქტი გაიტანონ საერთაშორისო ბაზარზე. იშვიათია, რომ მცირე და საშუალო ზომის მეწარმეებს მიეცეთ შესაძლებლობა ესე პირდაპირ შეხვდნენ ამ დონის ყიდველებს, ამ დონის ბიზნესმენებს, რომლებიც ჩართულები არიან მსოფლიო ჰორეკა სექტორში და არიან ედგვარი ტენდენციის მიმცემელი. შესაბამისად, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ღონისძიების ხარდამჭერები დიზაინ ჰოტელსის სასტუმროების მფლობელები რამდენიმე დღეს გაატარებენ საქართველოში. თბილისის შემდეგ ყაზბეგს ესტუმრებიან, გაიცნობენ ქვეყნის კულტურასა და ტრადიციებს, რაც ხელს შეუწყობს ქვეყნის პოპულარიზაციას, ტურიზმის ზრდას და შესაბამისად ეკონომიკურ წინსვლასაც. ეს ყველაფერი კი კიდევ უფრო მნიშვნელოვანს ხდის ამ მასშტაბური ღონისძიების საქართველოში ჩატარებას. იაპონია, ავსტრალია, კანადა, ამერიკის შეერთებული შტატები, მექსიკა. ეს არასრული ჩამონათვალია იმ ქვეყნებისა, საიდანაც ჩამოვიდნენ ადამიანები დიზაინ სასტუმროების
მფლობელები საქართველოში სწორედ ადგილობრივი კულტურის, კერძებისა და ტრადიციების გასაცნობად. ეს არის კარგი შესაძლებლობა მათთვის აღმოაჩინონ ახალი პროდუქტები და ამყარონ კომუნიკაცია, დაიწყონ ურთიერთთანამშრომლობა და განიხილონ იდეები. რაც შეეხება საქართველოს, იმან რაც აქ დაგხვდა, რეალურად ყველა მოლოდის გადააჭარბა. ამ ქვეყნის მთავარი კოზირი მართლაც სტუმართ მასპინძლობაა და ამიტომაც ვფიქრობ, ეს სწორედ ის ადგილია, სადაც ღონისძიება უნდა ჩატარებულიყო და რომელიც მსოფლიომ უნდა გაიცნოს. რაც შეეხება Design Hotels, ის 1993 წელს მხოლოდ 10 ლეგენდარული სასტუმროს პორტფოლიოს ფლობდა, დღეს კი აერთიანებს მსოფლიოში ასობით გამორჩეული დიზაინისა და არქიტექტურის მქონე სასტუმროებს. თითოეული მათგანი მსოფლიოს ასობით წერტილში, დედაქალაქებში, მიუვალ მთებსა თუ უჩინარ სანაპიროებზე შემოქმედებითი თვითგამოხატვის უნიკალური ნიმუშებია. Design Hotels-ის წევრი სასტუმროები ადგილობრივ კულტურაზე დაფუძნებული იდეის გარდა თანამედროვე და ინოვატორული ხედვითაც გამოირჩევიან. უნდა შემოგვერდეს მარიამ ადამიანს საქართველოს ბანკის ორგანიზებულ საინვესტიციო შესაძლებლობებთან დაკავშირებით გამართული კონფერენციიდან, რომლის მიზანიც არის ინვესტორებმა უკეთ გაიცნონ საქართველოს როგორც რეგიონში გამორჩეული საინვესტიციო ქვეყანა. მარიამი სტუმართან ერთად გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მარიამ, დილა მშვიდობისა. დილამშვიდობისანა საქართველოს გამორჩეული საინვესტიციო ქვეყანა რეგიონში ეკონომიკური მიმზიდველობით, ბიზნესის კეთების ხელსაყრელი პირობებითა და სტაბილური საბანკო სისტემით. ეს არის მთავარი მესიჯ ბოქსები და თემა, რომელიც საქართველოს ბანკის მიერ ორგანიზებულ კონფერენციაზე განიხილება და რომელსაც სპიკერები დამსწრე აუდიტორიის წინაშე, პარტნიორებისა და უცხოელი ინვესტორების წინაშე გააჟღერებენ. დღეს კონფერენციას დაესწრება საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი, ასევე საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-სპიკერი, რომელსაც სპეციალური პრეზენტაცია აქვს მომზადებული თემაზე და ასევე სიტყვით წარსდგება დამსწრე აუდიტორიის წინაშე საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარიამ ქრივიშვილი. ხოლო რაც შეეხება მაკროეკონომიკურ პარამეტრებს, გალთენთაგართის კვლევების დეპარტამენტის უფროსი ევა ბოჭორიშვილი მიმოიხილავს კონფერენციაზე, თუმცა ვიდრე კონფერენცია დაიწყება, რამდენიმე წუთით ადრე ევა ბოჭორიშვილი ჩვენ პირდაპირ ეთერში გვერდდება და მისგან გავიგებთ თუ რაც შეეხება უფრო დეტალურად კონფერენცია, რატომ არის ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი და რა ბენეფიტების მიღება შეუძლია საქართველოს ინვესტორებისაგან. დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. უფრო დეტალურად რომ აგვიხსნათ, რა ქმედითი ნაბიჯები უნდა გადაიდგას კონფერენციის ფარგლებში და ზოგადად რა შეეხება და რა პლუსები აქვს საქართველოს ეკონომიკას, რომელიც უნდა მივიტანოთ ეს მესიჯები ინვესტორებამდე. ჩვენი პრეზენტაცია სწორედ ამას შეეხება, რომ ინვესტორებს გავაცნო ის საინვესტიციო გარემო და ის პოტენციალი, რაც აქვს ეკონომიკას ზრდის მიმართულებით. ამ კუთხით შევეხები მაკროეკონომიკურ სიტუაციას, აგრეთვე მიმოვიხილავ მონეტარულ და ფისკალურ პოლიტიკას და ასევე ყურადღებას გავამახვილებ ისეთ საკითხებზე, რაც ძალიან კარგად ასახავს ჩვენი ეკონომიკის ზრდის პოტენციალს. ამასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ინვესტორებს კარგად მივაწოდოთ ინფორმაცია თუ რამდენად შეუძლია ეკონომიკას გაუმკლავდეს სხვადასხვა საგარეო ფაქტორებს და ამის ძალიან კარგი მაგალითები გვაქვს ბოლო პერიოდში. ეს იყო შაშან თურქეთის მაგალითი და წელს რუსეთთან მიმართებაში რაც გვაქვს პირდაპირ ფრენების აკრძალვა და ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ გავაცნოთ ინვესტორებს თუ რამდენად მდგრადია ჩვენი ეკონომიკა სხვადასხვა მოვლენების მიმართ. ჩემი პრეზენტაცია ასევე შეეხება ზოგადად ბოლო პერიოდში მიმდინარე რეფორმებს და რა გავლენა აქვს ამ რეფორმებს ეკონომიკის სხვადასხვა ინდიკატორებზე და მათ შორის აუცილებლად შევეხები მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის საკითხს, რომელშიც ჩვენ ვხედავთ, რომ წელს მნიშვნელოვანი გაუმჯობესება გვაქვს და აგრეთვე ვისაუბრებ მომავალში როგორ ვხედავთ მიმდინარე ანგარიშის მდგომარეობას და რა თქმა უნდა ვისაუბრებ იმ ეკონომიკური ზრდის ტემპებზე, რასაც ჩვენ მოველით მომავალ წლებში. რა არის ის მთავარი მესიჯები, რომელიც უნდა გაჟღერდეს იმისათვის, რომ დავაინტერესოთ ინვესტორი ჩვენი ქვეყნის? რა არის ჩვენი მთავარი უპირატესობები? მთავარი უპირატესობები, ძალიან მარტივად რომ ჩამოუყალიბოთ ინვესტორებს, ეს არის, რომ ეკონომიკა დივერსიფიცირებულია როგორც სექტორების მიმართულებით, ისევე ეკონომიკური კავშირების მხრივ და ამას აქვს თავისი დადებითი ფაქტორები, ის რომ
ეკონომიკა არ არის დამოკიდებული ერთ რომელიმე სექტორზე, ზრდის მიმართულებით და ჩვენ აგრეთვე ვხედავთ, რომ მომავალში შეიძლება გაჩნდნენ სხვა დარგებიც, რომლებიც ანუ არსებულ დარგებთან ერთად ეკონომიკურ ზრდაზე დადებითად იმოქმედებენ, ასევე აი როგორც ვახსენე რუსეთის და თურქეთის მაგალითი, რომ რამდენად დივერსიფიცირებულია ეს კავშირები, აგრეთვე ანუ ვისაუბრებ იმ ტენდენციებზე, რასაც ვხედავ ჩვენ საბანკო სექტორში, რომ წელს მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ბიზნესის დაკრეტიდება და ეს რა თქმა უნდა ეკონომიკურ პოტენციალზე დადებითად აისახება, ასევე ფისკალური პოლიტიკის მიმართულებით ის, რომ ჩვენ გვაქვს კაპიტალური დანახარჯების მნიშვნელოვანი ზრდა და ესეც რა თქმა უნდა ეკონომიკის ზრდის მიმართულებით დადებითი ფაქტორია და საბოლოო ჯამში ის რაც ჩვენ ბოლო პერიოდში გვაქვს, რომ 2010 წლიდან მოყოლებული, მას შემდეგ ანუ რაც 2015-16 წლებში ჩვენი რეგიონის ეკონომიკები მნიშვნელოვნად ჩენილდნენ და ზოგი შევიდა რეცესიაში, ანუ საქართველოს ეს პერიოდი შედარებით სტაბილურად გამოიარა, ზრდის ტემპი შეგვიმცირდა, თუმცა ეკონომიკა არ შემცირებულა და ამას რა თქმა უნდა ხაზი უნდა გაესვას და იმ ფაქტორსაც, რომ მომავალ წლებში როგორც ჩვენ ისე ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია საქართველოს ეკონომიკის ზრდის ტემპებს უფრო მაღალ დონეზე პროგნოზირებს, ვიდრე რეგიონის სხვა ქვეყნებს და ეს არის მნიშვნელოვანი. რაც ეხება ტურიზმის სექტორს, თქვენ ჩვენთან გადაცემაში ახსენეთ, შეაჯამეთ ივლისი-აგვისტოს მონაცემები და ახსენეთ, რომ დარტყმა იყო როგორც რუსული სანქციების მხრიდან, ასევე ირანის ფაქტორი იყო მნიშვნელოვანი. ეს რაზე გავლენას ახდენს ეკონომიკაზე და აი ეს როგორ უნდა წარმოვაჩინოთ ინვესტორების თვალში, რომ ანუ ისე თუ ასეა დაინტერესდნენ და ნუ არ ჩათვალონ, რომ არის სტაბილური. რა თქმა უნდა, ამაზეც აუცილებლად ვისაუბრებთ, ანუ ტურიზმი მნიშვნელოვანი სექტორია ეკონომიკის. აგრეთვე ვისაუბრებთ იმაზეც, რომ მიუხედავად იმისა ამ ავიასანქციებისა, ჩვენ გვაქვს ანუ ზრდის დაბალი ტემპები, თუმცა მაინც პოზიტიური ზრდის ტემპებია ტურიზმში და ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია და როდესაც ჩვენ ტურიზმის პოტენციალზე ვსაუბრობთ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეხლა რაც ხდება, კიდევ უფრო გააჯანსაღებს ტურიზმის სექტორს და ტურიზმში აი ერთ მნიშვნელოვანი ინდიკატორს, რასაც უყურებთ ჩვენ ეს არის რამდენად აქვს ტურის მომავალი ზრდის პოტენციალი და ამ კუთხითაც ანუ ჩვენ უყურებთ ხოლმე დეტალურად სხვა ქვეყნებს და აქ ვფიქრობთ, რომ ჩვენ რადგანაც აი ჯერ ტურისტები რო შევაფარდოთ მოსახლეობის რაოდენობასთან, ანუ საკმაოდ მაღალი დაბალი მაჩვენებელია საქართველოში, ანუ ჩვენს შესაძარის ქვეყნებთან შედარებით, ეს იქნება მონტენეგრო, კვიპროსი, საბერძნეთი თუ შემდეგ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის ღონისძიებები, რაც არის დაგეგმილი ტურიზმის მიმართულებით, როგორც სახელმწიფო, ასე კერძო სექტორისგან და ეს ღონისძიებები თუ სწრაფად განხორციელდება, ჩვენ გვაქვს პოტენციალი, რომ ტურიზმში უფრო მაღალი ზრდა გქონდეს მომავალ წლებში, აი ამ ბოლო პერიოდის დაპაუზების შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ბოჭოშვილი გალთეთ დაკარტის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო ჩვენთან სტუმრად და მე შეგახსენებთ, რომ საქართველოს ბანკის ორგანიზებით სულ რამდენიმე წუთში დაიწყება კონფერენცია, რომლის ფარგლებშიც უცხოელ ინვესტორებს და პარტნიორებს გააცნობენ საქართველოს საინვესტიციო პოტენციალის შესახებ. საქართველოს ბანკის მესეურების გარდა აღნიშნულ ღონისძიებაში მონაწილეობას რეგულატორიც მიიღებს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი, სხვა მნიშვნელოვანი სპიკერები ასევე იქნებიან წარდგენილნი. მადლობა მარიამ ადამიანის ჩართვისთვის და ჩვენს თანაწამყვანს ფაქტიურად ევა ბოჭორიშვილს, რომელიც ყოველ 4 შაბათს, სამშაბათს ბოდიში, სამშაბათობით არის ჩვენთან ერთად თანაწამყვანი. მაგრამ აგერ პარასკევი დღეს აითვისა. ფოტოში საქმე დავამსებ, შემდეგ სამშაბათს ბანკებთან დაკავშირებით სწორედ ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშებზე ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ჩვეულ და ტრადიციულ საკვირაო მიმოხილვებთან ერთად. ვალი დაგვჭა მაყურებლის. შენ გარეშე შევასრულეთ. ხო, მაგრამ ის მე ჩემთან ერთად უნდა ჩამოშალოთ. სპორტი ყველა ვარიანტი. მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება მიდის, ამისთვის მადლობა კიდევ საქართველოს ბანკს. მანამდე კი კიდევ ერთი ღონისძიების შესახებ, რომელიც დავანოსეთ, მაგრამ ისე მაგრად ჩაიარა. რომელიც ვიდრე დაიწყებდა დავანოსეთ, პირობაც დავდეთ, რომ აქაც შედეგებს მოვიკითხავდით. სარეკლამო სფეროს ახალი წელი ბათუმურად დასრულებულია. ფლექსი 2019-ის დაჯილდოებაზე წლის კრეატიული სააგენტო რედბერი გახდა, მეორე და მესამე ადგილები ვინდფორსმა და განცმა მოიპოვეს. ვინდფორს-ერგო საუკეთესო სააგენტოს ტიტულით წლევანდელი ფესტივალი უკვე შეიძლება ითქვას, რომ დასრულებულია და შემდეგ ისედვის მზადება დაწყებული. თუმცა ამასო
განცხადებაში პრიზები გადანაწილდა ემოციურად დატვირთული უქმეები და ნათვლა შემდეგ ედბლექსიმდე დაიწყო და საავადმყოფო მეხუთე ფესტივალის შედეგებს შევაჯამებთ უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად თამარ ცინცაძე ედბლექსის რეკლამის საერთაშორისო ფესტივალის აღმასრულებელი მენეჯერი და ირინა საყვარელიძე ვინდფორსის წარმომადგენელი შემოგვერთდნენ საქმიანი დილის ეთერში. ჯილდოები და პრიზები რატო არის? და ჯილდოებიც მოგვიტანეს. ხო, ჩვენ არა. ყველანი დავთქვი. ხო, კიდევ კარგი ჩვენ არა ვართ ამ ბიზნესში, თორე ძალიან სერიოზული ინტერესის კონფლიქტი იქნებოდა ჩემს და ვატო ქალქალების შორის. გილომშვიდობის, მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. გილოცავთ არა მხოლოდ გამარჯვებას, ჩატარებასაც და მადლობა. იცი რას გილოცავთ, რომ პორტფელის შექმნას. ხო, აი მართალია რა, რომ ედბლექსის ელოდება ინდუსტრიიდან გამომდინარე სხვა ტიპის ბენეფიციარები, დამკვეთები, მათთვის სხვა და მნიშვნელოვანი ინდიკაციაა. და რაც თავარია ეს ინდიკაცია არ ჩამოყალიბდა რაღაცა ერთი ღონისძიების და ივენთიდან გამომდინარე, რომელიც შეიძლება გვაკლია ხარისხიანი ივენთები, ან შეიძლება მნიშვნელოვანია და საქმიანი საზოგადოებაც ელოდება. ამიტომ ეს ნამდვილად დამსახურებული შესავალი ჩვენგან. ეხლა დავიწყოთ შეჯამებით, როგორ ჩაიარა წლავნებმა ედბლექსი ბოდიში თან ჩვენ შეჯამებით. მე არ მსგავსად ბოდიშები მოსახლეობები ჯერჯერობით მაინც. დავიწყოთ შეჯამებით. კარგი. ნამდვილად წარმატებულად ჩაიარა წლევანდელმა ფესტივალმა, არა მხოლოდ საორგანიზაციო თვალსაზრისით, არამედ ქართული სააგენტოებისთვის იყო წლევანდელი ფესტივალი განსაკუთრებულად წარმატებული, იმიტომ რომ მოიპოვეს 46 განსხვავებული ჯილდო სხვადასხვა ქართულმა სააგენტომ, რაც დაახლოებით ორჯერ მეტია იმასთან შედარებით, რასაც წინა წლებში ახერხებდნენ. იმიტომ რომ კონკურენცია ძალიან მაღალია ხოლმე, განსაკუთრებით რუსული სააგენტოები აქტიურობდნენ ყოველთვის ძალიან, მაგრამ წელს ისე დავეციეთ, რომ რაღაც მომენტში თითქმის წლის ფესტივალის სააგენტო. კი, არა, წელსთან ჯილდოზე გვაქვს დამატებული საქართველოს რუკის კონტური და ყველა სააგენტო ვინც ეს მოიგო, სახლში წაიღო ერთიანი საქართველოს რუკის კონტურიანი ჯილდო, რომ კარგად დაიმახსოვრ, რომ როგორ გამოიყურება საქართველო. ხო, თავად ამ ჯილდოზეც ნოთქვათ, რომელიც დამზადებული არის შავი ზღვის სანაპიროზე გამორიყული პლასტიკადების გადამუშავების შედეგად და მოკლედ ძალიან ბევრი სიმბოლური დატვირთვა აქვს თვითონ ამ ჯილდოს პირველივე დღიდან დაარსების, რაც ფესტივალი არსებობს და კიდევ ახალი დეტალი შეგვიძლია. შუბუქის ლამაზით და წარმომადგენლობით. როგორ ჩაიარა სპიკერებთან შეხვედრამ იმ მნიშვნელოვანმა პრინციპში ნაწილმა, რომელიც ამ ინდუსტრიის წარმომადგენლებისათვის არის ხოლმე განსაკუთრებით საინტერესო. კი, ჩვენ თქვენთან სტუმრობისას ვახსენეთ, რომ მოლოდინი და პროგნოზი გქონდა, რომ იმაზე მეტი ადამიანი მოვიდოდა ფესტივალზე და დაინტერესდებოდა ვიდრე წინა წლებში, მაგრამ ჩვენ მოლოდინსაც გადააჭარბა რეალურმა რიცხვმა, 900 ადამიანი დაესწრო ფესტივალს. ეს ადამიანები იყვნენ მარკეტერები და რეკლამის სპეციალისტები. წელს ეს არის განსაკუთრებული, რომ აი დამკვეთის მხარე ძალიან გააქტიურდა და დაინტერესდა ფესტივალით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის განვითარებისთვის. რაც შეეხება სპიკერებს, მართლა წარმოუდგენლად მაღალი ხარისხის ლაინაპი ჰქონდა წელს. ყავდნენ ისეთი სპიკერები, როგორც არის მარსელო სერპა, ბრაზილიელი არდირექტორი, რომელსაც 150 კანის ლომი აქვს მოგებული, კენტარო კიმურა იაპონიიდან, კიტი ლუნი ჩინეთიდან, რომელიც არის Facebook-ის კრეატიული მიმართულების ხელმძღვანელი, მაიკ კონრადი ბერლინის სკოლის დამფუძნებელი და ასე შემდეგ. ჩვენი აუდიტორიისთვის და მათი პროფესიული განვითარებისთვის ამ ადამიანების მოსმენა და იმის საშუალება, რომ მათთან ქონოდათ პირისპირ კომუნიკაცია, ვთქვათ, მარტო სემინარები ხო არ არის, შემდეგ გეძლევა შესაძლებლობა, რომ მათ ესაუბრო, გაიცნო, პირადი კონტაქტი დაამყარო, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს და სასიხარულოა ისიც, რომ ეს ადამიანები იყვნენ აღფრთოვანებულები ბათუმით, ფესტივალით, ჩვენი აუდიტორიით და ნამუშევრებით, რაც თავარია. რუსები ისე წერან იმის გამორჩენას გამორჩა, ერთ-ერთი ყველაზე სერიოზულად პოზიციონირებადი არიან ბაზარზე და მეორე მიზეზის გამო კარგი ნამუშევრები აქვს ნამდვილად. აქ ომისთვის სულზად ავართ. რა გითხრა, სხვაგან დავაკლებ. ვინდფორსში როგორ გაგიხარდათ ეს ამბავი? ჩვენთვის მგონი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული წელი იყო ედბლექსის ისტორიაში, იმიტომ რომ 19 შორტლისტიდან 16 ჯილდო მოვიგეთ და ანუ რომ ავდიოდით სცენაზე არ გვიჯეროდა რომ კიდე ჩვენ გვაცხადებდნენ და
არ წაიხურა ვინმე დარჩით ბარემ. კი, მაგასაც გქონდა კარგი აღარ ახლა. განსაკუთრებულად წარმატებული იყო ასევე იმ მიმართულებითაც, რომ გავხდით წლის დიზაინ სტუდია, რამაც კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, დიდი სტიმული მოგვცა, რომ კიდევ უფრო ისე, არ ვიცი, შრომატევად მიუდგეთ ჩვენ საქმეს. და განსაკუთრებული პატივია ჩვენთვის იმ მხრივ, რომ ეს EBRD არ არის ჩვენთვის რაღაც მორიგი ფესტივალი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საამაყო ჯილდოა, რაც მიგვიღია და განსაკუთრებით გვიხარია, რომ ისეთი პროექტით, ანუ ასე ვთქვათ, გავიმარჯვეთ, როგორც არის ძე ქართული პროექტი, რომელიც ეხებოდა ძეგვის თავშესაფრის, ასე ვთქვათ, ყურადღების ცენტრში მოქცევას და რაც კიდევ უფრო გვიხარია, რომ გამოგვივიდა, იმიტომ რომ ეს ფილანტროპიის კულტურის დამკვიდრება იყო ჩვენი, ასე ვთქვათ, მთავარი მიზანი და мотиваცია. კიდევ ერთხელ გვინდა, რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ იმ ადამიანებს, ვინც თითქმის ყველა უსასყიდლოდ, ასე ვთქვათ, ჩაერთო, დაგვეხმარა და ყოველთვის, როდესაც ეგრე რაღაცა გულწრფელად და ეგეთ მიზანს ემსახურები, როდესაც მართლა ესე ფასდება, კიდევ უფრო ორმაგაც და სამმაგაც არის. თქვენ ნახსენეთ საომოლო მუშაობის გეგმები დაარწმუნებული რომ ეს არც არასდროს გაჩერებულა, მაგრამ სწორედ იმ შეხვედრებიდან და იმ სამდღიანი თქვათ ფესტივალიდან გამომდინარე რაც იყო, თქვენთვის რა იყო ახალი, იგივე რაზეც ფიქრობთ რომ შემდეგი წლისათვის უკვე უნდა დაიწყოთ მუშაობა, რა ტენდენციები ნახეთ იგივე თქვენი კონკურენტებისგან, რომელიც თქვენთვის აღმოჩნდა საინტერესო იყო თუ არა ისეთი მომენტები, როცა მიხვდით რომ ფესტივალის მიმდინარეობს ეს ჯილდოს გარეშეც ეს იყო ნაბიჯი ზრდისკენ და მომავალი ეტაპისაკენ. იცით რა არის ძალიან პრაქტიკული რჩევებიც მივიღეთ, ასე ვთქვათ, აი თამარმა როგორც ახსენა, საერთაშორისო ალბათ ყველაზე წარმატებული და ცნობილი პროფესიონალები აფასებდნენ ჩვენ ნამუშევარს. და რა თქმა უნდა, რაღაც გარკვეული უკავშირი, როდესაც გაქვს მსგავსი პროფესიონალებისგან, ყოველთვის ითვალისწინებ შემდეგ მაგას. და მაგ მხრივაც, ასე ვთქვათ, ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო, რომ მოგვესმინა მათი აზრი. ასევე სემინარების თვალსაზრისითაც ყოველთვის იგებ უფრო ახალ ტენდენციებს რა არის, თუნდაც რა იმარჯვებს. მინდა აღვნიშნო, რომ EBRD ზუსტად იგივე მასშტაბის ფესტივალია ჩვენთვის ახლა, იმიტომ რომ ზუსტად იგივე წარმომადგენლები არიან, რაც თუნდაც კანის ფესტივალზე. შესაბამისად, ძალიან დიდი ცოდნა მივიღეთ. რა იცვლება ბაზარზე დამკვეთებისაგან EBRD-ის შემდეგ და მით უმეტეს ასეთი წარმატებული EBRD-ის შემდეგ კონკრეტულად სააგენტოებისათვის? იცით რა არის, აი ქართველი დამკვეთების კუთხით რა შევხედოთ, ალბათ ზუსტად იგივენაირად არის მათთვის საინტერესო, რომ ისინი იგებენ რა ხდება, ვთქვათ, რა ტენდენციებია, რას უნდა ელოდონ სააგენტოსგან, ანუ რა მასშტაბზე შეიძლება რომ თვითონაც იფიქრონ. და როდესაც ორივე მხარე თანაბრად ვითარდება, ანუ ინდუსტრია ვითარდება საბოლოო ჯამში ალბათ. ხო, ზოგადად კამპანია წარმატებული მაშინ გამოდის მხოლოდ, როცა სააგენტო და დამკვეთი მოქმედებს და მუშაობს როგორც ერთი და არ არის ეს რაღაცა შიდა დაპირისპირება და სააგენტოს და დამკვეთს შორის ამ ურთიერთობის დათბობის და ჰარმონიულად მუშაობის ერთ-ერთი საწინდარი ის არის, რომ ერთად გაატარონ დრო, ერთად იმუშაონ საკუთარი თავის განვითარებაზე და ესეთ ფესტივალები სწორედ ამას უწყობს ხელს და წელს ამიტომ გვიხაროდა, რომ ამდენი დამკვეთი დავინახეთ ფესტივალზე ჩამოსული. სამი წელიწადია მეტი უკვე ვადასტურებთ ამ ერთგულებას, BMG-ის გუნდი, მთელი BMG, EBRD-ის მიმართ და მე ვიცი რომ თქვენ არ გაჩერდებით, არ ჩვენ ვაპირებთ გაჩერებას, მაგრამ ესე ვიაროთ ყოველ წელს. სიამოვნებით. ჩვენ მზადავართ ყოველთვის თქვენს გვერდში ვიყოთ, იმედია ამასობაში რაღაცას ბათუმშიც მოახერხეთ, ამაზე სხვა დროს წარმატებებით ამ. მე მიხარია რომ ესეთი მაგარი აღმასრულებელი გუნდი ყავს EBRD-ის. უგმასი მადლობა. წარმატებებით ყველას მესვეურებ. თვითონ სილია საყვარელიძე, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და წარმატებებს გისურვებთ. ყველა მოგებულ ჯილდოსთან ერთად 19-დან 16 გავარია. ყველაზე მაგარი არის თამარმა რაც მოყვა 150 კანის ლომის პრიზი აქვს ადამიანს. ის სპიკერების ჩამონათვალე თავიდან შტამბერში დავიყო და გამოხმარები მათ შორის რომელიც ჩემს სოციალურ ქსელში იყრიდა თავს, ნამდვილად ბევრზე მეტყოლებდა. ვიდრე რეკლამაზე გავალთ, მათ შორის ალბათ იქნება ისეთი კომპანიების ნამუშევრებიც, რომლებიც სიუჟეტი გვაქვს წარსადგენი მაყურებლებისათვის.
ის ბოლოა, ყველაფერია. ხო, მოკლედ, დიღომში ლუბლიანეს ქუჩაზე არქიტექტურული დიზაინის კომპანია სტუდია 9 ახალი მრავალფუნქციური ოფისი გახსნა, საკონსულტაციო მომსახურება, არქიტექტურული პროექტირება, სამშენებლო სამუშაოების წარმოება და მონიტორინგი, ასევე საინვესტიციო და საკონკურსო კონფერენციების და პაკეტების შემუშავება, რომელსაც სფეროსთან დაკავშირებული იურიდიულ სამართლებრივი და საადვოკატო მომსახურებაც ემატება. ეს კომპანიის მიერ შეთავაზებული მომსახურების სრული პაკეტია. საქმიანი დილა კი ამ კომპანიაში შეგახედებთ და მოგიყვებათ სტუდიო 9-ის მთავარ მიზნებსა და ამოცანებზე. ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი, რომელიც სტუდია 9-ის ახალი ოფისის გახსნას დაესწრო. არქიტექტორების სახლი შეიძლება ასეც უწოდოს სტუდია 9-ის ახალ მრავალფუნქციურ ოფისს, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გაიხსნა და ყველა ასაკის დამწყები თუ გამოცდილი არქიტექტორი გააერთიანა. სტუდია 9 ბაზარზე 2012 წელს შევიდა. მისი შექმნის იდეა კი არქიტექტორს მამუკა ჩხაიძეს გაუჩნდა. როგორც თვითონ გვიხსნის, კომპანია იმაზე ბევრად მეტია, ვიდრე უბრალოდ ბიზნესი. სტუდია 9-ში მომუშავე გამოცდილი არქიტექტორები კონტრაქტორ კომპანიებს ყველა საჭირო სერვისს მარტივად ერთ სივრცეში სთავაზობენ. ვიდა ეს აზრი მოხსნათ ერთხელ და სამუდამოდ, რომ ესე იგი არქიტექტორი ცალკე თავისთვის რაღაცას აპროექტებს. მერე მშენებელი კიდე ცალკე თავისთვის სხვა ორგანიზაცია, რომელიც მერე აშენებს და მერე კიდე ვთქვათ აშენებულში მერე დიზაინერი შემოდის და დამკვეთის უძიებაშია, რომ ესე იგი ჯერ კარგი არქიტექტორი შეხვდეს, მერე კარგი მშენებელი შეხვდეს, მერე კარგი დიზაინერი შეხვდეს, მერე და იმ სიღრმეში კიდე არ შევალ, რაშიც ძალიან ბევრ სანერვულო აქვს დამკვეთს, ხო? ჩვენ ჯერ ერთი სამშობლო ორგანიზაციას გავუადვილეთ, თავიდანვე ვიხვეწებით და ერთად ვამუშავებთ პროექტს, ამით დამკვეთსაც უადვილდება პროცესი და უადვილდება მშენებელსაც. სტუდია 9-ის ანგარიშზე არაერთი მნიშვნელოვანი მსხვილი პროექტია. ერთ-ერთი პარტნიორი კი სამშენებლო კომპანია ანაგია, რომელიც სტუდია 9-სთან უკვე წლებია თანამშრომლობს. ანაგის მენეჯმენტის განმარტებით მათი საქმიანი თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. მიზეზს კი ასე განმარტავს. ნებისმიერ დაინტერესებულ პირს ინდივიდუალური მშენებლობით იქნება თუ აი კომერციული დანიშნულებით შეუძლია სტუდია 9-ში მოსვლით თავიდან ბოლომდე მოიხსნას პრობლემა, როცა ერთი ფანჯრის პრინციპი რო არსებობს, დაწყებული გეოლოგიით, დამთავრებული ყველაზე რთული კონსტრუქციული გადაწყვეტილებით და რაც თავარია არქიტექტურული თემით, მე წარმოვადგენ კომპანია ანაგს, რომელსაც 30 წლიანი ისტორია აქვს და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ პროფესიონალების გუნდი მუშაობს და მუშაობს რამოდენიმე თაობა, ეს არის კიდევ მნიშვნელოვანი. სტუდია 9-ში არაერთ ახალგაზრდას შევხვდით, რომლებმაც ამ სფეროში პირველი ნაბიჯების გადადგმა სულ ახლახანს დაიწყეს. თუმცა ერთი შეხედვით ამის შემჩნევა ნამდვილად გაგიჭირდებათ. სტუდია 9-ის მენეჯმენტის განმარტებით მთავარი აქცენტი სწორედ ახალგაზრდა კადრების გადამზადებაზე კეთდება, რაც მათი კარიერული წინსვლის მნიშვნელოვანი გარანტიაა. როგორც არქიტექტორები ამბობენ, დღეს ყველაზე მეტად ამ სფეროში სწორედ მსგავსი ადგილების ნაკლებობა იგრძნობა. ამ ტიპის სახელოსნოები არქიტექტურული იშვიათობაა ჩვენს რეალობაში და ძალიან მისასალმებელია ნამდვილად. ესეთი დიდი მასშტაბური არქიტექტურული სახელოსნო შეიქმნა, სადაც ახალგაზრდებს ეძლევათ განსაკუთრებული პრიორიტეტი, ძირითადად დაკომპლექტებულია, მე როგორც ვიცი, ახალგაზრდებით. და ამას განსაკუთრებული ხაზგასმა ამაზე საჭირო, იმიტომ რომ ახალგაზრდები არიან ალბათ ის ძირითადი ძალა, რომელმაც უნდა თქვას თავისი სიტყვა ამ სფეროში, ესე ვთქვათ. აქამდე არ ქონდა ამის საშუალება. სტუდია 9 ამ ეტაპზე 19-მდე მსხვილ პროექტზე მუშაობს. კომპანია საქართველოს გარდა ოფისი უკრაინაშიც აქვს. მომავალში კი როგორც დამფუძნებელი ამბობს, იგეგმება უკრაინის ოფისში მომუშავე მაღალკვალიფიციური არქიტექტორების საქართველოში მოწვევაც, რათა ერთობლივად მოხდეს ახალი პროექტების დამუშავება, რაშიც რა თქმა უნდა კომპანიის ახალგაზრდა არქიტექტორებიც ჩართულები იქნებიან. პრინციპში კვირის დასაწყისში დავაანონსეთ და ინტერესიც მნიშვნელოვანი იყო თემატიკიდან გამომდინარე, რომ დღეს ელენე კონჭილაშვილი შემოგთავაზებდა ინტერვიუს, რომელიც EBRD-ის ახალ ხელმძღვანელს საქართველოში პირველი ვიზიტის შემდეგ ჩაიწერა და ძალიან ბევრ და მნიშვნელოვან თემაზე იყო აქცენტი გაკეთებული.
ერთი ნაწილი პრინციპში რა მესიჯი მივიღეთ და რა გზავნილი იყო როგორც კონკრეტულად ანაკლის კონსორციუმის ისე მთავრობისათვის და ზოგადად ჩვენთვის თქვენ მოისმინეთ, წაიკითხეთ BM-ზე, თუმცა არ ნაკლებ მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო სხვა თემებიც. ელენე თავად გაგვიზიარებს საქმიანი დილის. მე მცირედ შესავალს გავაკეთებ იურგენ რინგთან დაკავშირებით, რადგან ეს მართლა ძალიან რთული მოსაპოვებელი ინტერვიუ იყო. მე დიდი მადლობელი ვარ EBRD-ის ქართული ოფისის, რომელმაც ეს შესაძლებლობა მოგცა, რადგან პირველი ვიცე-პრეზიდენტი ის არ არის მხოლოდ თანამდებობრივად პირველი პირი EBRD-ის აღმასრულებელი EBRD-ის პრეზიდენტის შემდეგ, ეს არის რეალურად ადამიანი, რომელიც გარდა იმისა, რომ ძალიან მაგრად იცნობს საქართველოს და ჩვენს ეკონომიკას და ჩვენს მათ შორის პოლიტიკურ სტრუქტურასაც, ის ჩართული არის თითქმის ყველა პროექტის დეტალში და რაც თავარ ის ერთ-ერთი გადაწყვეტილების მიღები არის EBRD-ში. ამიტომ ინტერვიუ პირველ ვიცე-პრეზიდენტთან ამითითაც არის გამორჩეული და ამიტომაც უკვე მისმა ჯერ კიდევ არასრულმა ვერსიამ გასვლამ ეთერში უკვე დაიპყრო ინტერესი. ელენე დილამშვიდობისა, საქმიანი დილის ანალიტიკის დრო არის და საქმიანი დილამშვიდობისა თქვენს და მაყურებელსაც. გიორგი, მე გავაგრძელებ იმ ხაზს, რაც შენ თქვი, აშკარად ეტყობოდა მასთან ინტერვიუს, რომ ეს ადამიანი ნამდვილად არის გადაწყვეტილების მიმღები და მიუხედავად იმისა, რომ ის იყო ძალიან მოზონილი, იქიდან გამომდინარე, რომ ეს იყო, ესე ვთქვათ, პირველი ვიცე-პრეზიდენტის რანგში მისი, ესე ვთქვათ, პირველი ვიზიტი საქართველოში 24 საათი ჩამოფრენილი იყო საქართველოში ჩვენ რომ ინტერვიუზე მივადექით, თუმცა გამიმართლა იმ ნაწილში, რომ ის უკვე შეხვედრილი იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრს გიორგი გახარიას და ესე ვთქვათ, პირდაპირ ღიად თქვა, რომ მათ შორის ანაკლის პროექტი იყო ერთ-ერთი მთავარი პროექტი, რომელიც ამ შეხვედრაზე განიხილეს მისი მნიშვნელობა და თქვი კიდეც საქმის კურსში, რომ ძალიან საინტერესო ფორმულირება მოახდინა მან, როდესაც მეუბნება, რომ ალბათ სამართლიანია ვთქვათ, რომ ანაკლის პროექტი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და მე ჩერდება და ამბობს, უფრო სწორად შეიძლება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. ცხადია თუ ამ პოტენციალს ავითვისებთ და გამოვიყენებთ, რაც ამ პროექტს გააჩნია. ძალიან საინტერესო აქცენტები აქვს და ვნახავთ ამას ინტერვიუში, ბიზნეს კლიმატთან დაკავშირებით, ინვესტორთა საბჭოს როლთან დაკავშირებით და აქტიურობასთან დაკავშირებით და საინტერესო ფრაზას ამბობს პრემიერისგან მიიღე დაპირება, რომ ესე ვთქვათ, ინვესტორთა საბჭოს ფორმატი გახდება კიდევ უფრო მეტად აქტიური ფორმატი. დაველოდოთ და ვნახოთ გადაწყვეტილებებში ეს როგორ აისახება, მართლა ძალიან საინტერესო. და ელენე კვანჭილაშვილი ვნახოთ ინტერვიუს და ჩვენ გიტოვებთ ამ ინტერვიუს გემშვიდობებით ორშაბათ დილის საქმიანი დილის ეთერამდე წინგელდებათ ანალიტიკას ძალიან საინტერესო ეთერები ელენე კვანჭილაშვილთან ერთად და რა თქმა უნდა მოდივით განახლებადი ამები BM-ზე ორშაბათამდე Mr. Jürgen, thank you for being with us and taking our მოგესალმებით ბატონო იურგენ, დიდი მადლობა რომ პასუხობთ ჩემს შეკითხვებს. ჩემი პირველი კითხვა ასეთი იქნება: რას მიიჩნევთ საქართველოს ეკონომიკის მთავარ მიღწევად და გამოწვევად 2012 წლის შემდეგ? Since 2012 and in coming years. As you probably know, EBRD has been active here already for როგორც იცით, EBRD საქართველოში უკვე მრავალი წელია რაც ძალიან აქტიურად მუშაობს. დღესდღეობით ჩვენ ვართ ერთ-ერთი მთავარი ინვესტორი ამ ქვეყანაში 3.4 მილიარდის ღირებულების ჯამური ინვესტიციით 235 პროექტში. ამით იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ ვაქტიურობთ ეკონომიკის პრაქტიკულად ყველა სექტორში, ფინანსური, ენერგეტიკის წარმოება. აქვე ისიც შემიძლია ვთქვა, რომ ერთ სულზე ინვესტიციებით საქართველოს EBRD-ის ყველა სხვა ქვეყანასთან შედარებით ყველაზე მაღალი მაჩვენებელი აქვს. ეს მაჩვენებელი თავისთავად იმას მიუთითებს, რომ ჩვენ საკმაოდ წარმატებულად ვოპერირებთ ამ ქვეყანაში. ამდენად მთავარი გამოწვევა არის სწორედ ინვესტიციების არსებული დონის შენარჩუნება, რაც შეიძლება მაღალ დონეზე. ეს კი მხოლოდ სტაბილური საინვესტიციო კლიმატის პირობებში იქნება შესაძლებელი. როგორ აფასებთ ამ კლიმატს დღეს საქართველოში? That's a very good question and it's ძალიან კარგი და თან კომპლექსური შეკითხვაა. სიმართლე გითხრათ, ჩემთვის ამ ეტაპზე რთულია ზუსტი შეფასების გაკეთება, რადგან საქართველოში პირველად ვარ EBRD-ის პირველი ვიცე-პრეზიდენტის რანგში და ვფიქრობ, არ არის მიზანშეწონილი ჩემგან სიტუაციის შეფასება მაშინ, როცა ქვეყანაში მხოლოდ 24 საათია რაც ჩამოვფრინდი. მიუხედავად ამისა, ბევრი ბიზნესისგან და სხვა წყაროებისგან მესმის, რომ ქვეყნის ეკონომიკაში გარკვეული არასტაბილურობაა და არსებობს საფრთხე, რომ ბიზნეს კლიმატმა გაუმჯობესება შეწყვიტოს.
არ ვიცი, რამდენად კონკრეტულად იცნობთ დღევანდელ გარემოს, მაგრამ ალბათ ბიზნეს წრეებისგან იმასაც გაიგებდით, რომ დღეს ბიზნეს გარემოს საკმაოდ მძიმე რეგულირების საკმაოდ სწრაფი ტემპია არჩეული. ნაწილს მართლაც ითხოვს ევროკავშირთან ჰარმონიზების პროცესი, მაგრამ მთავარი პრობლემა მაინც ის არის, რომ რეგულირების გავლენა წინასწარ არასდროს ფასდება. რას გვეტყვით ამაზე? თქვენ ახალ პრემიერთან მქონდა შეხვედრა. ეს თემაც მოხვდა განსახილველ დღის წესრიგში. როგორც იცით, EBRD-ის ინიციატივით ქვეყანაში ინვესტორთა საბჭო მოქმედებს. პრემიერ-მინისტრმა საბჭო შეაფასა როგორც ძალიან ღირებული ინსტრუმენტი და დაგვირდა, რომ უფრო მეტად მოусმეს ბიზნესს. მომდევნო რამდენიმე კვირის განმავლობაში სხვადასხვა შეხვედრა გვექნება, ამდენად საკმაოდ ოპტიმისტური განწყობით ვართ ამ ეტაპზე, რომ ამ საკითხზე მსჯელობა იქნება. რადგან ინვესტორთა საბჭო ახსენეთ, შეგიძლიათ დაგვისახელოთ ის მიღწევები, რაც ამ საბჭოს აქვს ამ დროისთვის, როდესაც ამ საბჭოს წევრების აქტიურობის გამო მთავრობამ უკეთესი გადაწყვეტილება მიიღო. ინვესტორთა საბჭო ზოგადად საჯარო და კერძო სექტორებს შორის საკომუნიკაციო ძალიან ეფექტური ჩარჩოა. ქვეყნის მნიშვნელოვან ინვესტორებს პირდაპირ კავშირის შესაძლებლობა უჩნდებათ პრემიერთან და ზოგადად ქვეყნის ხელმძღვანელობასთან. როგორც წესი, ეს ძალიან ეფექტური საშუალებაა, რომ მნიშვნელოვანი საკითხები კერძო სექტორთან კონსულტაციების ფორმატში გადაწყდეს. რაც შეეხება თქვენს კითხვას, აქ გავიხსენებდი ცალკეულ მაგალითებს, რაც ევროკავშირთან ჰარმონიზების პროცესს უკავშირდება და ასევე გამოვყოფდი სასოფლო-სამეურნეო მიწების მართვასთან დაკავშირებულ კანონმდებლობასაც. რა არის დღეს ის რეფორმები, რომელთა გატარებაც აუცილებელია საინვესტიციო გარემოს მიმზიდველობის შესანარჩუნებლად? თავარი რაზეც მთავრობამ უნდა იმუშაოს, ის არის, რომ ინვესტორებს გაუჩნდათ მოლოდინი და რწმენა, რომ მდგრად საინვესტიციო გარემოში საქმიანობენ. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ბოლო 15-20 წლის განმავლობაში საქართველომ დაამტკიცა, რომ მას შეუძლია რადიკალური რეფორმების გატარება ძალიან დიდი წარმატების მიღწევა და რეგიონის ბევრი ქვეყნისთვის სანიმუშო მაგალითად ქცევა. მაგალითად, საქართველომ მნიშვნელოვნად გააუმჯობესა საკუთარი პოზიციები კორუფციის აღქმის ინდექსში, ბიზნესის წარმოების იმარტივის ინდექსში და სხვა სფეროებში. თქვენც აღნიშნეთ და მეც დაგეთანხმებით, რომ უცხოელი ინვესტორების გარკვეული ნაწილი ხედავს საფრთხეს, რომ რეფორმირების ტემპი ისეთი აღარ არის, როგორც ადრე და ვფიქრობ, ამ მიმართულებით გააქტიურება იქნებოდა ჩემი მთავარი რჩევა და რეკომენდაცია საქართველოს ხელისუფლებისადმი. თქვენ ახსენეთ სიტყვა მდგრადი და ვფიქრობ, ეს სიტყვა ამ კონტექსტში ნამდვილად საკვანძოა. და ნება მომეცით ავხსნა, რატომ ვფიქრობ ასე. ბოლო 2-3 წლის განმავლობაში მუდმივად ვაკვირდებით მთავრობების ძალიან ხშირ ცვლას და ძალიან სწრაფ ცვლას. არ ვიცი ამაზე რა კომენტარს გააკეთებს EBRD, გამოცდილებით ვიცი, რომ თავს შეიგავებთ. დიახ, არცდებით. თუმცა საქართველოში ბევრი ვერ ხვდება, რატომ ტოვებენ თანამდებობებს ამ ქვეყანაში პრემიერ-მინისტრები, რომლებიც ამბობენ, რომ წარმატებულები იყვნენ და ბევრს მიაღწიეს. ჩემი კითხვა თქვენთან ასეთია, აქვს თუ არა ამ ყველაფერს გავლენა ბიზნეს კლიმატზე და რეფორმების მდგრადობაზე, რაზეც ცოტა ხნის წინ საუბრობდით? EBRD არ არის პოლიტიკური ორგანიზაცია. ჩვენ გვსურს თანამშრომლობა ყველა მთავრობასთან, ჩვენ ამას არ ვაკეთებთ მთავრობებისთვის, ამას ვაკეთებთ ქართული ხალხისთვის. რა თქმა უნდა, სიმართლეა, რომ მთავრობების ხშირ ცვლას მოაქვს გარკვეული გამოწვევები და გაურკვევლობები. ვიცით, რომ ერთ წელიწადში არჩევნებია. შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ მინისტრთა ნაწილი ისევ შეიცვლება. მეორე მხრივ, შეგვიძლია ისიც ვთქვათ, რომ ბოლო წლებში განხორციელებულ სამთავრობო ცვლილებებს საქართველოს ეკონომიკისთვის რეალური პრობლემები არ შეუქმნია. მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს თუ შევხედავთ მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდას, ინფლაციის დონეს, ფისკალური დეფიციტის დონეს, ყველა ამ მიმართულებით სურათი საკმაოდ სტაბილურია. ლარი გაუფასურების ტენდენცია, რომელზეც ბიზნესიც ჩივის და რომელიც როგორც ეროვნული ბანკი ამბობს, უკვე ინფლაციაზეც ახდენს გავლენას. სტაბილური ეროვნული ვალუტა ყველა ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია და საქართველოს ამ მხრივ გამონაკლისი არ არის. აქ დოლარიზაციის მაღალ ხარისხს ვაკვირდებით და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის შემცირდეს. აქ EBRD-ის როლს ვხედავთ ადგილობრივი კაპიტალის ბაზრების თუ სხვა მიმართულებით განვითარებაში და ამ თემებზე აქტიურად მუშაობთ. მეორე მხრივ გაუფასურება დღის წესრიგში დგას არა მხოლოდ ლარის, არამედ ბევრი სხვა ვალუტის შემთხვევაშიც და თუ გავითვალისწინებთ იმასაც, თუ რა ვითარებაა საქართველოს ყველაზე მსხვილ სავაჭრო ქვეყნებში, მაგალითად თურქეთში ან რუსეთში, უნდა ვთქვათ, რომ ყველა გაურკვევლობის მიუხედავად ლარმაც და ქვეყნის ეკონომიკამაც საკმაოდ გამძლეობა აჩვენა. რადგან ახსენეთ, რომ EBRD ბევრ სექტორში საქმიანობს საქართველოში, რომელ სექტორებს დაასახელებდით, რომელთაც მომავალ წლებში ზრდის ყველაზე მაღალი პოტენციალი აქვთ?
არ მინდა თავი იმით შევიზღუდო, რომ მხოლოდ გარკვეულ სექტორებზე გავაკეთო აქცენტი. საქართველოს ეკონომიკა ძალიან დივერსიფიცირებულია, რაც ჩვენთვის იმას ნიშნავს, რომ ბევრ სფეროში უნდა ვიყოთ აქტიურები. თუმცა ბოლო პერიოდში EBRD-ის ჩართულობა გაიზარდა ენერგეტიკის და განახლებადი ენერგეტიკის განვითარების მიმართულებით. დავფიქრობ, ეს გაგრძელდება, ასევე უფრო ინტენსიურად ჩართულებს გვიხილავთ მუნიციპალიტეტებთან მუშაობის თვალსაზრისით. თბილისში მაგალითად ქალაქის მწვანე ეკონომიკის განვითარების კუთხით ვაქტიურობთ. თბილისი ისედაც ლამაზი ქალაქია, მაგრამ რატომ არ უნდა გქონდეს მაგალითად ელექტროავტობუსები და რატომ არ უნდა შევუწყოთ ხელი ქალაქში უფრო სუფთა ჰაერს. ხარს უჭერთ მცირე და საშუალო ბიზნესსაც. აქ რა შედეგებს მიაღწიეთ? ნამდვილად ამ სექტორის დიდი მხარდამჭერები ვართ. ფიქრობთ, რომ მცირე და საშუალო ბიზნეს სექტორი, ისე როგორც ყველა სხვა ქვეყანაში, საქართველოშიც ეკონომიკის ხერხემალია. თუმცა ჩვენთვის როგორც ძალიან დიდი ბანკისთვის, რომელსაც ერთი ოფისი აქვს საქართველოში, სადაც მხოლოდ 35 ადამიანი მუშაობს. ძალიან რთულია ამ სექტორში ყველა ბიზნესზე უშუალოდ ვწდომა. ამდენად ამ საქმეს ჩვენს პარტნიორებთან ერთად უძღვებით. კომერციულ ბანკებთან, რომლებიც ჩვენი დაფინანსების გამტარები და შუამავლები არიან. ამას გარდა ჩვენ საკონსულტაციო სერვისიც გვაქვს, სადაც ამ სექტორის 3000 წარმომადგენელს უკვე დავეხმარეთ. ჯებები მოიცავს IT საკითხებს, რისკ მენეჯმენტის საკითხებს, ვებგვერდის გამართვას, ნებისმიერ პრაქტიკულ საკითხს. როგორ აფასებთ საქართველოში ახალი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების შემოდინების ტენდენციას, რასაც ჩვენ რიცხვებში ვუყურებთ, ახალი ინვესტორები პრაქტიკულად არ გვყავს და ინვესტიციებიც იკლებს. ბიზნეს გარემოს მიმზიდველობაზე ვსაუბრობთ და როგორ ფიქრობთ, რა დასკვნის გამოტანა შეიძლება პირდაპირი უცხოური ინვესტიციების დინამიკაზე დაკვირვებით, მათ შორის ამ თემაზეც. კიდევ ერთი კარგი შეკითხვა, მაგრამ ნებამომეცით არ დაგეთანხმოთ. სულ ახლახან წავიკითხე ერთი სარეიტინგო კომპანიის ანგარიში, რომელმაც საქართველოს სუვერენული რეიტინგი გაუზარდა. ამის ერთ-ერთი მიზეზი, რასაც სააგენტო ასახელებდა, მათ შორის იყო პირდაპირი უცხოური ინვესტიციების ქვეყანაში საკმაოდ სტაბილური შემოდინება, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 7% შეადგენს. საბარაუდოდ თქვენ Fitch Ratings გულისხმობთ მე სხვა სტატისტიკას, თუმცა რადგან ეს სააგენტო ვახსენეთ, Fitch-მა ისიც თქვა, რომ მომავალ წლებში პირდაპირი უცხოური ინვესტიციებისთვის ყველაზე მიმზიდველი ანაკლიის პროექტი იქნებოდა, რომელიც დღეს შეიძლება ითქვას გაკინულია და ადგილიდან არ იძურის. მინდა ამ თემაზეც გთხოვოთ კომენტარი. ალბათ სამართლიანია ვთქვათ, რომ ანაკლია ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, უბრალოდ შეიძლება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და სხვათა შორის არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ რეგიონისთვისაც. გუშინ სომხეთში ვიყავი, სადაც მთავრობასა და კერძო სექტორის წარმომადგენლებს შევხვდი და ისინიც მელაპარაკდნენ, რამდენად მნიშვნელოვანია ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტი. მიუხედავად ამისა, დღეს ის ვითარება, როდესაც საუკეთესო სტრუქტურის ძიება მიმდინარეობს თუ როგორ უნდა განხორციელდეს ეს პროექტი. შეხვედრა მქონდა თქვენს პრემიერ-მინისტრთან და განვაცხადე, რომ ჩვენ მზად ვართ ჩავერთოთ ანაკლიის პროექტში თუ მივაგნებთ კომერციულად გამართულ გადაწყვეტას. რას გულისხმობთ, რას ნიშნავს ჩართვა და კომერციულად გამართული გადაწყვეტა? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დეტალებს ჯერ ვერ გეტყვით, რადგან ეს ყველაფერი დამოკიდებულია რა გადაწყვეტილებას მიიღებს მთავრობა, რას გადაწყვეტენ თავად სპონსორები, კომერციული პარტნიორები. იდეალურ ვითარებაში EBRD-ის ჩართულობა საჭირო შეიძლება არც გახდეს. იცით, რომ EBRD განვითარების ბანკია და მხოლოდ მაშინ ერთვება საქმეში, როცა კომერციულ ბაზარს პოტენციალის ათვისება არ შეუძლია. ამას ჩვენ ასე ვუწოდებთ დამატებითი ჩართულობის საჭიროებას. ჩვენ ვუთხარით პრემიერ-მინისტრს, რომ თუ კომერციული ბაზარი ამ პოტენციალს ვერ აითვისებს და ჩვენ გვესმის, რომ ეს ძალიან კარგი პროექტია, ჩვენ მზად ვართ შევასრულოთ ჩვენი როლი.